სამშვიდობისა, ეთერშია ბურთი და მოედანი. დღეს პარასკევია, შესაბამისად ამ დღეს ყოველთვის ხვდებით ერთმანეთს ამ სტუდიაში, იმიტომ რომ ვისაუბროთ სპორტზე, პირველ რიგში ფეხბურთზე. ლაშა სილაგავა და ბიზნა ბარათაშვილი ვიქნებით დღეს ლევანი საპატიო მიზეზის გამო გვაკლია. შემდეგი კვირიდან დაგვიბრუნდება. ყავს დღეს კოლეგები, სტუმრად, ჩვენი მეგობრები, არაერთგზის ამ სტუდიის სტუმრები, ლაშა გოდუაძე და ილონა ნუბაშვილი. ხასიათი მთლად კარგი ვერ, თუმცა ალბათ სალაპარაკო ბევრი გვაქვს, ბევრი გვექნება, ვისაუბრებთ რა თქმა უნდა ძირითადად საქართველოს ნაკრების და ჩვენი ჯგუფის სხვა მატჩების თაობაზე. თემა აქტუალური, კითხვები ძალიან ბევრი, მე გვექნება ბუნებრივია ლაშასთანაც ამ შეხვედრებთან დაკავშირებით მთელი რიგი ეპიზოდებისა, რომლებიც იქცა მე განჯის საგნად, იყო ბევრი სოციალურ ქსელებში ბევრი აზრი გამოთქმული თითოეული ეპიზოდის თაობაზე, ამას ყველაფერს დღეს განვიხილავთ, ისევე როგორც სხვა მატჩების საინტერესო მომენტებსაც, ეს ყველაფერი უკვე არბიტრაჟში გადაცემის დასკვნით ნაწილში. ვიდრე სტუმრებს გადავცემდეთ სიტყვას, მე მინდა ჩემი მოსაზრება ძალიან მოკლედ დავაფიქსირო. განსაკუთრებით პირველ მატჩთან დაკავშირებით, ანუ იმ ორიდან, რომლებიც ბოლოს ჰქონდა, ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ასევე სექტემბრის მონაკვეთში გამართული მატჩების თაობაზეც, იმიტომ რომ იქიდან დაიწყო ყველაფერი და მთლიანად ეს ციკლი როგორ წარიმართა ამის შეფასებას ვთხოვთ ჩვენ სტუმრებს. მე უბრალოდ მინდა ესეთ რაღაცა ვთქვა ერთ მოკლე ფრაზაში. ესპანეთთან ნათამაშები მატჩის შემდეგ რა განწყობას შემექრა. მე არ მინახავს არც ერთი მატჩი. ყოველ შემთხვევაში იმ მომენტში ასეთი შთაბეჭდილება თუ განწყობა მქონდა, რომ მე არასოდეს არ მინახავს ასე სუსტად მოთამაშე, არა თუ საქართველოს, ალბათ არავინ არ მინახავს, იმიტომ რომ იმ უბრალოდ იმას ანიშნავს, რომ ამაზე უარესად ისტორიაში არის არ უთამაშე. უბრალოდ მე იმ თამაშს მე აღარ უყურებ ხოლმე. თუ როცა ერთი გუნდი ესე ჯაბნის მეორეს და ის ვერ გადადის მოედნის მეტოქის ნახევარზე, კარში ურტყავს ავტობუსის გაჩერებიდან და მე ეს სტატისტიკაში მხოლოდ ეს არის თქვათ საქმე დაფიქსირებული. ესე თამაშს მე აღარ უყურებ. თუ არ თამაშობს ვიღაცა თქვათ იგივე საქართველოს ნაკრები, აი ვიღაცა ხო იყო აქ ჩამოსული ეს მონღოლეთი, მალაიზია, ტაილანდი, ხო აი რაღაც ესეთ მატჩებს როცა უყურებ, ხო ინუ გაუფლება. ეს არ ნიშნავს მარტო მე ამას არ ვლაპარაკობ, არც რაღაცა მითი რა ირონიით განსაკუთრებული, და უბრალოდ მართლა უყურებ ხოლმე ამას, იმიტომ რომ თქვათ მაინტერესებს რომ ჩემი ქვეყნის ნაკრებმა ვიღაცა თქვათ მიწასთან გაასწორა და ამას ბოლომდე ვადავენ. სხვა შემთხვევაში სპორტული თვალსაზრისით თუ მატჩი არ მაინტერესებს, ახლა თქვათ იქ ვიღაცა პორტუგალიამ რომ მოუგო სან მარინოს 15-0, ახლა იმას იმ თამაშს მე შეიძლება გოლების თქვათ მიმოხილვა მატჩის შემდგომი ვნახო და ეს რაც მე ვნახე, ხო? ამან ძალიან სუთხასაც დამაყენა მართლა არ გითხარ და მე სტუდენტებთან მქონდა მე შეხვედრა რომლებიც ძალიან ემოციურად ხვდებიან გაცილებით უფრო მეტად ვიდრე მე ასაკიდან გამომდინარე და ყველა პერიპეტიებს ნაკრების ირგვლივ და ისინი ძალიან იმედიანად იყვნენ მაინც თურქეთის წინ. მე ეს იმედები მართალი გითხრათ იქ ცოტა გამიფერთავდა. იმიტომ რომ ამაზე სუსტ ესპანეთს ჩვენ ვერცერთს ვერ შევხვდებით. ეხლა ეს ბოდოა რაღაცა რო იცი რა, ესპანეთის მეშვიდე შემადგენლობაც ისეთივეა როგორც პირველი მე-9-ს ჯობია მეორეს და რაღაცა. არა, ეს მე არა ვარ ლობაჩევსკი და არავითარი დიდ წარმატებები მათემატიკაში არ მქონია, არც სკოლაში და არც შემდგომ. მაგრამ ზანკარად ვიცი რომ პირველი ჯობია მეორეს, მეორე ჯობია მესამეს, ასეა. ყოველ სპორტში ასეა. პირველი შემადგენლობა ჯობია მეორეს, მეორე ჯობია მესამეს და ასე. და ის რაღაცა
მოარული აზრი რომ ყველა ესპანელი ვის წაინახა უნდა ვარდებოდე იმაში რა ქვია პანიკაში გარბოდე ქვეყნიდან ესეთი რაღაცა მე ოთხში სპორტში საერთოდ არსად არ შემიშნევა ასევე ვერავერ დამაჯერებს მე რო თქვა პინო რომელმაც გოლი გაგვიტანა ხო არის სოფლიო მასშტაბის რაღაცა მიუწვდომელი ვარსკვლავი იმ ფეხბურთელებისთვის რომლებიც იმ კონკრეტულ მატჩში საქართველოს ნაკრების მაისურით იყვნენ გამოსული მოედანზე. პინო მე გითხარ კიდევ ვიცი ღვინო, პინო ნუარი, მშვენიერი ღვინოა, გაცილებით უფრო პოპულარული ვიდრე ეს პინო. და იგლესიასიც თუ ხარ, მანდა მაინც უნდა იყო ხულიო, ან მე იყო მისი შვილი ენრიკე, ან კიდევ ვიღაცა იგლესიასი, ყოველთვის ბორხა იგლესიასი თავის ამ რაღაცა ნიცი რა ქვია, მეტრნახევრიანი წვერით, არ მგონია რომ ესეთი საშიში იყოს, რომ არ ვიცი ამის დანახვაზე რაღაცა მოედნის იქით ნაკრებაზე აღარ უნდა გადავიდეს ქართველი ფეხბურთელი. ეს რაც აუცილებლად უნდა მეთქვა, იმიტომ რომ არ შემიძლია ემოციის გარეშე უყურო იმას, რაც თქვათ, ნახე პირველ შეხვედრაში. მეორე მატჩი ჩვენ მქონდა გაცილებით უკეთესი თამაში, თუმცა ერთი რაღაცას მინდა ვთქვა და მე რა თქვენ ძალიან გამიგზავნა სიტყვა, მინდა გადმოგცეთ მიკროფონი თუ რაც არის. საქართველოს ნაკრები თურქეთთან თამაშს იწყებს 0-3-დან. ხო არ არის ეს იმის მაჩვენებელი რომ გვაქვს სერიოზული ფსიქოლოგიური პრობლემები გუნდში და ბ ვიწყებ თამაშს იმიტომ რომ ის ანებებს თავს ანუ უბრალოდ ის ჩერდება და ხდება რომ უკვე ამ მატჩის შემოbrunება შეუძლებელია და გაძლევს შენს დაუშვათ რაღაცა თამაშის უფლება. რასაც არაკეთებს ესპანეთი, იმიტომ რომ გურთი აქვს იმას და ნუ ხარ ვიცი, ამაზე დიდი უპირატესობა 93-17-ზე იყო. მე 17-ს ვერ გავიგე, როდის გქონდა, მაგრამ ნუ ამბობენ რომ გქონდა. ისე როგორც შეხება არ მახსენდება, რაღაც ერთი შეხება წერია იმაში, რა ქვია, სტატისტიკაში, რომ ჩვენ სადღაც იმაზე რა ქვია, საჯარიმოში ბურთს შევეხეთ. ნუ ფერმი შევეხეთ, არ ვიცი. ყოველთვის რაღაც მნიშვნელოვანი შეხება მე მგონი არ ყოფილა. ლაშა შენი დავწ. მოგესალმებით პირველ რიგში. სალაპარაკო მართლა ბევრი გვაქვს, მაგრამ აი არაფერი გვაქვს სალაპარაკო და რა ვიცი, ორი უმძიმესი თამაში იყო. და ნუ ესპანეთზე კიდე კაი, აუშვათ ველოდით ფავორიტია რაღაცა, მაგრამ როცა წილი იყარა და ჩვენი ჯგუფი დადგინდა, ხო? ლამის ყველა საუბრობდა, რომ საქართველოს ნაკრებს უნდა ებრძოლოს ესპანეთს. დავიგავანებოთ მეორე ადგილისთვის ვიბრძვით თურქეთთან. ეს ესპანეთიც რაღაცა 90-იან წლებში რო იყო გამოთქმა ზამთარი უნდა გადავაგოროთო, აი არაფერი საშველი რო ვიცით რომ მოდის ზამთარი და უნდა გადავრჩეთ. წყალი არ არის. ეგრე რაღაც ეგრე იქცა ესპანეთი ჩვენთვის რა. ნუ ჩემთვის სრულიად გაუგებარია ეს მიდგომა, რაც არ უნდა მეტოქე იყოს აბსოლუტურად გეთანხმები. ბრძოლა ყველასთან საჭიროა ისე რომ ჩავიდეთ და დიდი ანგარიშით არ წავაგოთ და რაღაცა ესეთი აზრები. მაგრამ ნუ რატომღაც ესე ჩამოყალიბდა ესპანეთის ნაკრებთან და თურქეთთანაც აბსოლუტურად გეთანხმები რომ მართლა ბოლო ორ თამაში რაც ვითამაშეთ ორი შესარჩევი მართლა 0-3-დან გამოჩნდა თითქოს რაღაც რომ ფეხბურთს თამაშობთ. არ და რეალურად ზუსტად ეს არის ის მიზეზით რომ თურქეთი ანელებს შეტევებს ზეწოლას ჩვენ სივრცეები გვეხსნება ასე ვთქვათ 0-3-ზე და მაგრამ რეალურად ესეც კატასტროფაა ხო ნაკრების სასიკეთო და რაღაც გამოცოცხლებაზე საუბარი ზედმეტია პირიქით მეტოქე რასაც გაძლევს იმის ფონზე ჩანხარო თამაშობდა. ნუ ეს ორი თამაში მოკლედ რო შევაჯამოთ მე მგონი ნიშანია რომ რაღაც ცვლილებების დროა ნაკრებში, იმიტომ რომ მოცემული ის რეალობა რაც ვნახეთ რაღაც იმედით ვერ აგვავსებს და არ მგონია რომ დაუშვათ ნოემბრის თამაშებში რამე განსხვავებული სურათი ვიხილოთ მიუხედავად იმისა რომ აჩანჩალას ხვდებით ჩვენი ჯგუფის ბულგარეთს და ესპანეთი არ ვიცი სიმართლე გითხრათ ძალიან მეშინია რომ ის წინამათი სტუმრობის ანგარიში არ განმეორდეს აქ თბილისში თან ეს შემადგენლობა ახსენე ხარა ესპანეთმაც ითამაშა და ესეც რეალურად განემოებებმა მოიტანა ხო თორე არავითარ შემთხვევაში დელა ფუენტე ამ გადაწყვეტილებას არ მიიღებდა და აი ეს ფეხბურთელები რომელიც ჩამოთვალე არ ვიცი საერთოდ მოხდებოდნენ თუ არა გინ ძირითად შემადგენლობაში და გინ სათადარიგოთაში. არც მე გაფართოებულში ზოგიერთ არ ველოდი. ხო, ანგარიშიც
ჩემ და სამწუხაროდ უნდა ვაღიარო და გამოვტყდე, რომ ეს არ იქნებოდა ის 6 თუ 7 ფეხბურთელი რო ყოფილიყო, რომლებიც გამოაკლდნენ ესპანეთის ნაკრებს. ორი სიტყვით, რა ვიცი, ძალიან მძიმე სანახაობა იყო ორივე შეხვედრაში. აი კრიტიკას რო ვერ უძლებსო, როცა ამბობენ. აი ზუსტად ეს ჭყალებში ფეხბურთი აჩვენა საქართველოს ნაკრებმა და ჩემთვის როგორც გულშემატკივრისთვის თუ როგორც ჟურნალისტისთვის ძალიან მძიმე სანახაობა იყო ორივე თამაში და რაღაც აი უიმედობის ყველაზე ცუდ რაც არ მიყვარს ეს არის როცა შენი საყვარელი გუნდის შემხედვარი რაღაც უიმედობის განცდა გეუფლება და ზუსტად ასე ვიყავი ამ ორ თამაში და ზუსტად ამიტომ ვამბობ რომ გონი ცვლილებების დროა რა არის იცი რა ხო აი ამ თამაშმა ასევე გააჩინა ახლა ჩვენ გოლებს ვადევნებ თვალს გააჩინა იმის არც ილუზიასაც არ დავარქმევ ხა ამას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სალაპარაკო დაგვიტოვა ის რომ კუთხური არ იყო, რომ დანაც პირველი გოლი მივიღეთ და ეს მართლა არ იყო კუთხური, იმიტომ რომ ბურთი აშკარად ტოვებს ამინდორს ესპანელი ფეხბურთელის თან შეხების შემდეგ. გოჩოლეიშვილმაც ანიშნა მაგრამ ხო. იყო თქვათ ამ მეორე გოლთანაც კითხვები ჯერ ისეთ საერთოდ იმ ჯარიმასთან რომელიც კიტეიშვილის თითქოს და დარღვევისთვის დაიდო და ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ დღეს. მერე იყო იქ ეპიზოდი, როდესაც ლენორმანმა გოლამის გადააგდო მოედნიდან ჩვენი ფეხბურთელი. ამაზე მე სოციალურ ხელშიც მომწერეს, სურათებიც გამომიგზავნეს კომაგებმა იმჯერ, თქო, იცი რა არის აუცილებლად ეს შეცდომები თუ ასეთი იყო და მე დარწმუნებული რომ იყო, ამას ჩვენ გავარჩევთ და ეს შეიძლება გამოდგეს მხოლოდ და მხოლოდ ვთქვათ მსაჯის არაკვალიფიციური მუშაობის დასტურად. მაგრამ აქ ერთი რამეა აღსანიშნავი, კატეგორიულად ყველა ის ადამიანი რომელიც აგზავნიდა კადრებს, ფოტოებს აღნიშნავდა რომ ეს ეხება კონკრეტულ ეპიზოდებს და არა მატჩის შედეგს. ანუ არავის არ აქვს იმის განცდა რომ თქვენ ჩვენ დავუშვათ მხოლოდ აი ამ მსაჯის შეცდომებმა მიგვიყვანა იმ კატასტროფულ შედეგამდე რომელიც საბოლოო ჯამში მივიღეთ. ხო ანუ თამაშის უხარისხობის ახსნა ამითი ნამდვილად არ მართლდება და ამას ყველა ის ადამიანი ყოველ შემთხვევაში ვინც ჩვენ გვიკავშირდებოდა სასახად აფიქსირებდა. მე მინდა გადმოვიდე შენთან სიტყვას, ჩემო ილია ვილო. შენი აზრი მაინტერესებს თლიანად ჯერ ამ თამაშზე და აი თემებზე რომელზეც ვსაუბრობთ. მოგესალმებით, ну განსაკუთრებული და ორიგინალური მე ვერ ვიქნები, ზუსტად აი რაც გულშემატკივრებმა თქვეს რომ კატასტროფული თამაშის ხარისხი, უპირველესად ხარისხი. რა ვიცი, მე ახლა იმ ტიპის ჟურნალისტი და თავის დროზე გულშემატკივარი ვიყავი, რომელიც მარტო ტაბლოს არ უყურებდა, თამაშის ხარისხი მიყვარდა და ზოგჯერ ისეც ყოფილა, რომ, რა ვიცი, ხაი რო წაგვიგია, იმის შემდეგაც რაღაც დაამინახავს პერსპექტივა, რომ აი მომდევნო თამაში კარგად ვითამაშებთ რა, აი ამ ტაქტიკით, აი ამ წყებით, მაგრამ აი აქ საერთოდ კატასტროფა იყო რა, ვერაფერი ნიშანწყალი და ეს ავიცი ხახალი რაღა ვთქვა თქვენ თვითონ თქვით, ფაქტობრივად uburt-ად ვიყავით, 17% კი არა, მე ავიცი 9%-იც ვერ დავინახე სიმართლე გითხრათ და პლუს თურქეთთან კიდევ ქონდა რაღაც იმედი, მაგრამ დასაწყისშივე მივადგე იმ მომენტებს მაინც და მაინც თავით გაშვებულ გოლებს და ასე შემდეგ. რაზეც გინდა, კი ბატონო, ჩვენ ჩავთოთ მე ვერ დრო გვაქვს ასე რომ გვაქვს სასაუბრო ამ სტუდიაში ამდენჯერ გინდა დაუბრუნდებით თქვენ თავიდან ისევ იგივე. აი ძალიან ხშირ ახლა ოთარ კიტეიშვილმა კარგად ახსნა ეს ყველაფერი რომ საერთოდ თითქმის ბევრ გუნდშია ასეთი მდგომარეობა რომ 4 კაცი ან 5 კაცი იყვანს თავის ფეხბურთელს და დანარჩენები დგებიან მეორე ხაზში, მეორე წყებაში, ბლოკში და ხელი უნდა შეუშალონ. ახლა ის რა ქვია, ვინმე გიჟი თუ დაავალებს კიტეიშვილს, რომ 20 სანტიმეტრით აღარ დემირალს ბურთი უნდა მოუგო, ეგ გამორიცხულია. მაგრამ აქ ერთ რაღაცას დავაკვირდეთ, აი ძალიან დაბალი არა თავით მოთამაშე ნაკრები ყავდა აი ამ ბოლო თამაშში რა თურქეთთან. და ის იმათაც ჩვენურად გამოიყენეს. ახლა რამდენი კაცი თამაშობს ჩვენიდან თავით? აი ვინც იყვნენ იქ? 10 კაცი. მამარდას გარდა. ლოჩოშვილი ყველაზე კარგად, გოგლიჩიძე და კაკაბაძე, ну ასე თუ ისე რა.
ნუ გოგლიჩიძე მეორე და კაკაბაძე მესამე. დანარჩენი ეხა ერთ-ერთი იქ თავით მოთამაშე ფეხბურთელი ჩვენ არ აკვავს. თუ არ ჩავთვლით ხვიჩას, რომელიც ნუ შეტევაში ხანდახან თავით იგებს ხოლმე თან. შესაბამისად, მაშინ ამ სისტემაში, როცა ესეთი მდგომარეობა და მეტოქეს ძლიერი ცენტრალური მიცველები ყავს, და როცა შენი მეკარე გამოსვლაზე არ არის ძლიერი, მიიღებ კატასტროფულ შედეგს, არაფერი ვანდის არ ყოფილა. თავარი იყო იმ ჩალხანოღლუს პირველ კაცზე გადაეცილებინა ბურთი და მორჩა რა, იქ რაღა გინდა ძალიან სერიოზული უპირატესობა ჰქონდათ უკვე. იმ გოლების შორის კიდე ორჯერ იყო ეგეთი მომენტი, როცა გადავრჩით. კიდე ორჯერ, ზუსტად იგივე სიტუაციები. აი ხა მოდი არახან თან ვადეონებ თვალს ამ მომენტებს. იქ აი ხა გამოჩნდება ძალიან კარგად ის, რაზეც შენ საუბრო, ხო? აი ეს მაგალითად, ხო? როდესაც ფაქტიურად მთელი საქართველოს ნაკრები არის საჯარიმოში და მაინც გაგვდის ესეთი გოლი, ხო? ეს ხო თბილისშიც მოხდა. თბილისშიც ასევე თავით გაგვიტანეს გოლი. ხა იქაც ის ხო არ იყო იმათი კუთხური ჩვენ მაგერად მოაწოდეს თუ არა, ხო? ჩაგიწოდეს და ზუსტად იქ უფრო მეტი მაღალი ფეხბურთელი ყავდა ვიდრე აქ, თქვა იგივე კაშიაც იყო, ხო? მაგრამ ერთი კაციც ბევრს ნიშნავს, ერთი დვალიც არ ყავდა. ხო, და ნახე მაგას ვამბობ ხა იცი რა, ეს ხო ეს უკვე მესამე გოლი, რომელიც ასევე მე რა მაინტერესებს ბოდიში, აი ახსენა ილომ ნუ კიტეიშვილი დემირალის დაპირისპირება. აი ჯერა კი ბატონო რომ სანიოლს არ უთქვია კიტეიშვილს რომ შენ არა მაგას ვერ ნამდვილად მაგას ფაქტებით ახლა ხო მე რა გამიკვირდა ყველაზე მაგრა რომ პირველ ტაიმში გოლი ხო გაიტანა ამ დემირალმა. კიდე იყო ერთი მომენტი როცა აჯობა ასევე და ვერ მოარტყა იმას. და მეორე ტაიმში იგივე სიტუაცია ვნახეთ. ეს დალოცვილი შესვენებაზე მწვრთნელი რო მე ეგრე წარმომიდგენია ყოველ შემთხვევაში. ხო უნდა რაღაც შეცდომები ხო უნდა მივთითო შენ ფეხბურთელებს რომ შენ ისე ქენი. არ ითქვა, აი არ მესმის უბრალოდ როგორ არ ითქვა, რომ მეორედ ესეთი რაღაცა აღარ განმეორდეს. დაუშვათ ოთარ ვიღაცამ გაუცვალეს ადგილი რა ის არის იგიჟია ხო რომ 20 სანტიმეტრია დაახლოებით სხვაობა ამ ორ ფეხბურთელს შორის და გაჯობებს ახლა თავურ ბრძოლაში. ხო მაგაზე არ არის საუბარი. დაიწყო მეორე ტაიმი ზუსტად იგივე სურათი ვიხილეთ და მე ოთარის ემოციაც ვნახეთ გამწარებული კაცის რომელსაც აბსოლუტურად ბუნებრივია ხო? ხო ბუნებრივი რა თქმა უნდა მეორე ორი გოლი გაუშვა ანუ ჩუქება გამოდის რა ხო წამგებიან პოზიციაში აყენებს შენ ფეხბურთელს და მეორე ტაიმში და არ ცვლი ამ მოცემულობას რომ იგივე სიტუაცია არ თავარი ნუ კიტეიშვილი ყველა მოიცით ესეთი ფეხბურთელია ერთი არც სხვა ფეხბურთელი ალბათ არ დაასახელებდა იმას ვისაც უნდა აიყვანა მაგრამ ის კითხვა სხვას უნდა აიყვანა უბრალოდ კოლეგიალობის ამბავში არ თქვა ესე იგი ვიღაც სხვა არის ვისაც უნდა აიყვანა არა, ეგ ხო ეხლა ჩვეულებრივი ამბავია. მაგრამ როგორ იტყვი ხო? ორი ცენტრალური მცველი რო ჩამოდის სტანდარტურზე მოწინააღმდეგე შენ საჯარიმოში, იმას ვინ იყვანს? ანუ ეს არის ნული კლასის ამოცანა რა. რომ შენმა ორმა ცენტრალურმა მცველმა უნდა აიყვანოს. ეხლა ამას რა თუნდა ეხლა კიტეიშვილი რას სულ არაფერი თქვას, ეგ ჩვეულებრივი ამბავია. და კიდე რა ამაქვს ესე შეკითხვა დაუშვათ სანიოლის მისამართით, რომ გარდა იმისა, რომ თამაშის პროცესში რაღაც შაბეშტილება მაქვს, რომ ვერ კითხულობ, ანუ ვერ ხედავს პრობლემას და რეაგირებას ვერ ახდენს, იგივე მარჯვენა დაცვის ფლანგის ესე ჩავარდნა, რატომ ხდება და უშად როგორ შეიძლება გადააწყო, ან რატომ არ შეიძლება, რომ ამ ერთ ხაზო უნდათ რომ გავიგეთ, რომ 4 მცველი ზონაში უნდა დადგეს და გაინაწილონ ეს ერთმანეთ ფეხბურთელებმა. პერსონალურად რატომ არ შეიძლება დემირალზე დაუშვათ ეთქვა, აი ლოჩოშვილი ეხა გოლი რო გავგდის და ცარიელ ადგილზე ხდება. ზონური პრინციპით, ხო? მარტო კი არ ახდეს ცარიელ ადგილზე, უბრალოდ მივიდეს იმ დამირალთან და კიტეიშვილის მაგივრად ახლოს ეთამაშოს ფიზიკურ კონტაქტით დაუშვათ. არ ვიძახი წესი დაარღვიოს, მაგრამ ესე ადვილად ხო ვერ დაარტყავდა ეხა თავს, როგორც ურტყა მთელი თამაში. მინიმუმ თანაბარი სიმაღლის არის. ლაშამ როგორც ახსენა, რომ პირველ ტაიმში ერთი გაგვიტანა, ერთი კიდევ დაარტყა. რაღაც რეაგირება შტაბია, საქართველოს შტაბია, ანალიტიკოსები ყავთ. მარტო ძალიან მაგაზე ხო, რომ მეორე ტაიმი დაიწყო და იგივე სურათი ვიღო. თანაშემწეებიც ხო ყავს. იქ არის ანალიტიკა, იქ არის წინა თამაშის გარჩევა. რატომ ამოიჩემა მაინც და მაინც ეს 4 მცველიანი ტაქტიკა, როდესაც სტატისტიკა, ანალიტიკა რა არის? აი რატო ყავთ ანალიტიკოსები ნაკრებში, რომ დაუთვალოს ხო, რომ
ჩვენ როცა 5 მცველით, 3 ცენტრალური მცველით მაღლებით ვითამაშეთ, მოვიგეთ უმეტესობა. თუ წავაგეთ 1 ბურთით. ან 1-0 წავაგეთ უკრაინასთან და იმ ან 2-1 დავუშვათ იგივე ჩეხეთს. როგორც კი დაჭირდა, აი საიდან დაიწყო ჩემის აზრით. ალბანეთთან სახლის თამაში. ზუსტად. ერთი ფეხბურთელი გვაკლდა, კოჩორაშვილი. მანამდე მოდიოდით, ჩეხეთს მოუგეთ 4-ით, აი რო იძახიან 5 მცველი ძალიან დაცვითი ტაქტიკა, 4-1 მოუგეთ ჩეხებს. რამდენი მცველით ვითამაშეთ? 5 ჩვეულებრივ 5-ით, ხო, მაშინ. ანუ ეს ტაქტიკა მოგვედგო ჩვენ, გვიხარო და ანუ 4 გოლი რო გაგაქვს დაცვითი თამაშია, არ არის ხო და ეს არ არის ესე 5 მცველი რო 5-ვე კარში დადგება რა. ის კაკაბაძეს და ის ფლანგებიც 3 ცენტრალური მცველის პირობებში უფრო თავისუფლად თამაშობენ წინ, ვიდრე აი ეს შუაში რო ვერ გაიგებ ეხლა უკან ვერ ასწრებს, წინ ვერ ასწრებს. დაზღვევაზე გადაშული ეხლა ბოლო თამაშებში გოგლიჩიძე ანუ კაკაბაძის ფლანგზე უწევდა ხშირად გადასვლა, იმიტომ პრობლემა იყო იმ ფლანგიდან, დაზღვევაზე ცენტრში რჩება ერთი ლოჩოშვილი და მეკარე რომელიც არ გამოდის, ცუდად გამოდის, კარგად გამოდის, არ ვიცი. უბრალოდ არ აქვს გამოსვლა ეხლა. პრობლემა ძალიან გვიყვარს მამარდაშვილი და რა ვიცი, ეხლა მთელ იმას მირჩევნიათ უკვე ვინმე მეკარია და გულშემატკივარია, მაგრამ ეხლა ნაკლიც უნდა ვთქვათ, ხო? სხვა რამე სხვა რო იძახი. გამოსვლა საჭიროა. შეიძლება გამოხვიდე შეგეშალოს, მაგრამ საერთოდ რო არ გამოდიხარ, ეგეც პრობლემაა რა. ეხლა წვიწინ ესე დაფრინავს ბურთი რა. ესპანეთთან თამაში იყო, სადღაც სანამ გოლს გაგვიტანდნენ, ორჯერ ისე ცუდად იგერიებს ბურთს, გადასული იყო ბურთი და დასაჭერი ბურთს კუთხურზე უშვებს ორჯერ. და მოდით აი მაგას შევეხები რა კიდევ აი 5 ცოლიანი სისტემა რადგან თქვით. აი კაკაბაძეც ხო ვახსენეთ, კაკაბაძესთან ინტერვიუში აქვს ჩემთვის ნათქვამი, რომ ზუსტად ესადაგება ეს ტაქტიკაო, რასაც კლუბში ვთამაშობ, ხო კრაკოვიაშიო, აი ზუსტად ასე ვთამაშობთ, 3 ცენტრალური, 2 ლატერალი და შემდეგ ის. კი ბატონო. იქითაც მარცხნივაც ესეთი კაცი ყავდა თავის დროზე წიტაიშვილს აყენებდა, შემდეგ ნუ ლოჩოშვილმა კარგად ჩაიბარა ის პოზიცია, რავი. ხო და რატო შეცვალა უბრალოდ აი რაღაც იცი რა შევატყე რაღაც თითქოს აი ამჩატდა და რაღაც იფიქრა რომ უფრო მეტი შეგვიძლია წინ და ახან ამ დაცვას მოვაკლებთ მოდით ნახევარდაცვას აი რატომ შეცვალა ის რამა იძულა ვერავხდები ერთი თამაში წავაგეთ ხო უკრაინასთან მეტი ხო არაფერი და პირველ ადგილზე ვიყავით ჯერ კიდევ მაგ ჯგუფში აი რა საჭირო იყო უბრალოდ საჭიროებას ვერ ხვდები ანუ ალბანეთთან თამაშის წინ ის რა ქვია ის გუსტავ შებეშის დროინდელი ტაქტიკა რო დააყენა რა ვიცი ციბორი პუშკაში და ისინი აი 4 მცველი ერთი ის საყრდენი ისიც რომელიც არ არის საყრდენი იტეიშვილი და წინ 5 შემტევი ესეთი რამე რა ვიცი ფეოლა არ თამაშობდა მაგას და ეხა აი ლაშა შენ რაც თქვი რომ არ გამოიხატება შემტევების რაოდენობა იმაზე თუ რამდენად შემტევ ფეხბურთს თამაშობთ ან დაცვით. აი მარტივი მაგალითი რა, ეხლა ისევ იმ მაღალ მატერიებზე წავალ, მაგრამ უნდა ვთქვა ბრაზილიას და საქართველოს კი არ ვადარებ კაცო, მაგრამ 58-ის ბრაზილია სისტემა რო დაგეხედა იმათან შედარებით დაცვითი სისტემა იყო ეხლა კი რა თქმა უნდა 4-2-4 სხვა გუნდები თამაშობდნენ 3-2-5 ეს თამაშობდა ანუ ის ბრაზილია რო დაფრინაო და ის ვაპელე გარინჩა და ისა დაცვითი იყო აი ეგ როგორ შეიძლება ხო და შესაბამისად არ არის აბსოლუტურად რაოდენობაზე დაცვით თამაშობ თუ არა აბსოლუტურად მართალი ხო უთავდასხმელოდ გახდა ესპანეთი კი რამე ესპანეთი დაცვითი ხო გვარდიოლა შენ შეიძლება მოგწონს არ მოგწონს მაგრამ სადღაც ცენტრალური ჰალანდი სანამ არ მიიყვანა თამაშობს ერთწევრება ალბანეთთან თამაში ახსენა ილონ შარშანდელი პრინციპში ოქტომბერი იყო უკრაინას კი ზუსტად ეს პერიოდი იყო მე მაგალითად ეგეთი ამ ჩატება რბილად ნათქვამია ეგ არის რაღაცა არაფერში რო არ ჯდება ტაქტიკის ცვლილება ეგ არ არის არ ვიცი რა დაემართა მართლა გნებავ ცანიოს გნებავ ზოგადად სამწვრთნელო შტაბს რომ აი ეს 6 შემტევი გამოიყვანეს მე საქართველოს ნაკრების ყველა თამაშის შეიძლება არ მინახია მაგრამ ნამდვილად წამიკითხია ყველა თამაშის შესახებ რეცენზიები მეტნაკლებად მახსოვს ყველა თამაშის განლაგება და ესეთი იყო 90 ამაზე უარესი უпроსოერთ 94-ის სულ პირველი ავადსახსენებელი მოლდოვასთან მატჩი როცა დამთავრდა კი გახსოვს 7 შემტევი იყო
ქვეყნის დღევანდელი პრეზიდენტით დაწყებული, ავი თუ ვინმე შეტევაში თამაშობდა, ყველა მოხდა ძირითად შემადგენლობაში. აველაშვილი მარცხენა მცველი იყო. არა, ნუ მე მეგეუნები რო არიცავდა თავს, ეგ გვახსოვს, ხო? შეელია ცხადაძე და ნემსაძე იყო. ნემსაძე კიდე წინ იყო წაწეული. და იმის მერე მე მახსოვს რატო ვიხსენებ ახლა მოლდოვის თამაშს, რომ ალბანეთთან თამაშის წინ შარშანდელ თამაშს გულისხმობ, აი რომ დაგვირიგეს ეს განლაგება და რა ვიცი, ყველა ესე ვიყავი თუ რა, რას აკეთებს ეს კაცი. ანუ კი ალბანეთია, იქ მოვუგეთ. არა, საერთოდ მაგ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა, პეტრე, რატო რისკავს ეს? უყურე, აუცილებლად გააგზავნე ხაზი ასაცაუდი. უბრალოდ ძალიან მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ალბანეთთან იქაურ თამაში მე მაგალითად შემექმნაში დავეჭერ, მე ასეთი კლასით უპირატესობა საქართველოს ნაკრების ვინმესთან არასოდეს არ მინახავს და ისე გამიხარდა მითხრა 1-0 ამ შედეგზე კი არ დავარგო, მაგაზე მეტი შედეგითაც მოგვიგია და მათ შორის ეგერ ჩეხებთან იქვე იყო და მაგრამ იცი რა მქონდა რომ სულ ამბობდი აქ სტუდიაში ვამბობდით როსო ვაჩვენებდით იმ მატჩის ფრაგმენტებს რომ ერთი მომენტი იყო დვალმა მიიღო ბურთით ლოჩოშვილმა აღარ მასო და უბრალოდ წიკი არ გააკეთა გაჩერდა შეხედა მიუხედავად იმისა რომ მოწინააღმდეგე მორბოდა მასზე აიღო და საუკეთესო ვარიანტი აირჩია პასის და თქვი რომ ესე იგი როგორი თავდაჯერება გაუჩნდა და რა კლასში უპირატესობას გზნობენ თვითონ თქო რომ აი ესე კარგად თამაშობენ და ჩამოვიდა უკან ალბანეთი ანუ შენ იქ პირველ თამაშში ქონდა ეს ხო არ არის ანუ ეს არის რეგრესი ხო იმის მაგერად რომ ეს შეინარჩუნო რაც გააქვს აკეთებ აი ეს რაღაცას რა რაც ახლა შენ ახსენე აი მაგას ვამბობდი ზუსტად რომ ამ ჩატებაც არ ქვია რა მაგას რაღაც არაფერ შეარჯდებოდა ეგ განლაგება თან იცი რომ მოსაგებ თატონდინო თვალსაზრისით ნიშნულოვანი თამაში იყო ეგ რომ მოგვეგოთ ეს პლეიოფში ვფიქრობდი რომ დივიზიონი კართან არის და რა ვიცი ხა ხო 6 თამაში იმას კი არ ეთამაშები დაუშვათ ბულგარეთს და უკეთესებს შეხვდები რა და აი რატო მიიღბენ ამას მოყვა ორი წაგება კიდევ ორი წაგება და ერთი უკრაინასთან გადარჩენილი ქულა და ჩეხეთთან იქ წაგება და აი აირდაირა რაღაცა გონია რომ მაშინ გაექცა სადავეები არ ვიცი გაექცა სადავეები თუ რა იყო ხო რაღაცა საიდანღაც იწყება მაშინ მივხვდი რომ აი ეს ჩეხეთი უпросто ერთა ლიგა რომ მორჩა შარშან ნოემბერში როცა უკვე გაირკვა რომ გადასასვლელი კი არა დასარჩენი პლეიოფი უნდა გვეთამაშა სომხეთთან მაშინ ჩემთვის ვიფიქრე რომ ის ჩეხეთთან და ალბანეთში მოგება ზუსტად ევროს ინერციით გაგრძელება იყო და არა რაღაც კიდე ახალ საფეხურზე ასული გუნდის თამაში ჩემი და სამწუხაროდ და დღეს უკვე ღრმადა ვარ ამაში დარწმუნებული და ადრეც თქვენ გადაცემაშიც თქვი და სხვაგანაც რომ ჩემი აზრით ვილი სანიოლთან ხელშეკრულებას გაგრძელება თან ასე ხანგრძლივად ნაჩქარევი ნაბიჯი იყო და ზოგადად გონია რომ ეს არ არის ის სპეციალისტი ვის ხელშიც საქართველოს ნაკრები პროგრესს გააგრძელებდა ასე ვფიქრობდი და ეხლა მით უმეტეს ჩამოყალიბებული ვარ ამ შეხედულებით. მაგ თემაზე ჩემი აზრით ადრეოს თქვი რომ ეხლა პირდაპირ ევროპის ჩემპიონატის შემდეგ სანიოლისთვის ხელშეკრულება არ გაგეზარდა, მე მგონი სწორი არ იქნებოდა, როცა გაგზელდა, ხო ხელშეკრულება. ხო, წარმატებულ გამარჯვებულ მსმენელს ხარ როგორც წესი. უბრალოდ პირდაპირ 4 წელი იყო შესწორ, ანუ როგორც დაიდო ხელშეკრულება და რამაც შეიძლება მოადუნა კიდევაც ჩვენი ვილი რომ იფიქრა რომ ეხლა აქ 4 წელი 2+2 არის ეგეთი ჩვეულებრივი პრაქტიკაში რომ მე შენ 2 წელი ამ შედეგებს კონკრეტულ მიზანს დაუსახავდი რომ ჩვენ ეხა ისეთი გუნდი გვყავს ევროპაზე ნათამაშები რომ მეორე ადგილზე უნდა იბრძოლო რა ან გახვიდე მაინც ერთა ლიგაზე და ალბანეთთან მოგვეგო და ვიყავით პლეიოფში ხო ფაქტია და აქაც ეხა კაი რა კენჭისყრა იქნებოდა დაუშვათ იმის მიხედვით კონკრეტული გეგმა დაგესახა ეხა როგორ მივდივართ შუაში უკვე ლაპარაკობთ რომ გაშვება გვინდა და ის 2+2 ამის საშუალებას გაძლევდა უკვე. გეთანხმები ლაშა აბსოლუტურად ზუსტად აი ეს სასტიმულო კონტრაქტი რა დაახლოებით რომელიც აი ამ ერთა ლიგას გაითვალისწინებდა და შემდეგ პლუსი 2+2 ან 1.5+2 ხო და ეხლა მოხდა ისე რომ აი კიდევ ამბობთ რა წნეხში უნდა იყოს მწვრთნელი აი რაღაც წეღან ახსენეთ რომ შეიძლება ამან მოადუნა კიდეც არ გამოურიცხო ადამიანია შეიძლება გაინახდა ხო და ამბობს ამას ხო და ჩვენ ხო არ ვიგონებ თავისი პირით თქვა რომ ის არის რა ქვია ისეთ ნაპერწკალს ვეღარ ვხედავო რა
ხო, მაგრამ ეხლა ეგ მინდა კითხო. ეგ ვიცი ბრალია. ეგ ანუ მე უნდა შენ უნდა გავავიღო ეს. არა, მე ეგ თემა ცოტა მოგვიანებით მინდოდა შემომეტანა. ანუ ნახე, პირველი რაც იყო ესპანეთთან ამ მატჩის შემდეგ, თურქეთამდე, რა თქვა მე ესეთი წინადადება, რომ კიდევ მეორე, მე თუ რაღაც არასწორად თარგმნა ვინმე, ეგეც გითხრა, მაგრამ რაც გამოქვეყნდა პრესაში, რაც მოვისმინეთ, თქვა თარგმანის მეშვეობით, იყო ესეთი რაღაცა. ამ განწყობით თურქეთთან სათამაშოდ რა გვინდა. ამას არ შეიძლება მწვნელი ამბობდეს, ხო? იმიტომ რომ და მე უკვე ამ თამაშის შემდეგ რო იცი რა ჩვენ ვერ გამოვედით ეიფორიიდან ევროპის ჩემპიონატის მათ შორის ვერც მე ვერც სხვა და ახლა იცი რა თუ შენ ამას ხსნობ ხა ხო ეს ხარ შეიძლება ეს დღეს არ არის რა ორი წელიწადი გავიდა იმის მე ხა ხა ეს არ ყოფილა შარშან ხო ხა ეს რა წელიწად ნახევარი გავიდა რა წელიწად ნახევარი ეხა წელიწადი ნახევრის მანძილზე შენ ვერ გამოხვიდებ ეიფორიიდან ნახე სანიოლის უდაო პლუსი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში და შეიძლება ყველაზე დიდი პლუსი იყო ის რომ ატმოსფერო შექმნა ნაკრებში როგორც მე მესმოდა თვითონ ბიჭებისგანაც და ისედაც ეთყობა ხო ძალიან კარგი ატმოსფერო მეგობრული საერთმანეთო რაღაცა ურთიერთობები ჩამოყალიბდა და მოტივატორი როგორც მოტივატორი მე ის რასაც უყურებდი ყოველ შემთხვევაში მეგონა რომ ძალიან კარგი მოტივატორია და მოტივატორობის მაგალითი ხა აგერ არის სიმეონე შორშوارია რომ იმისთვის რა ქვია სხვა მწნელების საძებრად და ახლა ყოფილვართ ყველანი ვისენტე კალდერონზეც იმაზეც რა ქვია ვანდა მეტროპოლიტანაზეც მე მგონი დამეთანხმებით რომ იქ ფეხბურთელის ახალს არ სკანდირებს კომაგის სკანდირებენ ჩოლოს იმიტომ რომ იციან რომ ის აკეთებს გუნდს და ახლა იცი რა თუ ესეც არ არის და ეს ანუ ესეც არ შეუძლია. ახლა მოდი მეორე ერთი რამე კიდე და მოდი ამ თემასაც მინდა თქვენი აზრი მოვისმინოთ. კი დავიწყეთ ამაზე ლაპარაკი, მაგრამ აი ნახე, ეს დემირალი არის 27 წლის. ახლა მე ბიოლოგიას, ანატომია და ეს არა ვარ, რა ქვია, მაგრამ 27 წლად მე აღარ იზრდება, ხო? რამდენადაც მე ურთიაში, ხო? ანუ ის რომ გამოვიდა დაბალი იყო კიტეიშვილის ხელა და მე სანამ მივიდა იმამდე კუთხურამდე იქ ტანი აიყარა და გახდა ეს არის ამირანზე და ვიღაცაზე გამეგია კიდე რაღაცა ასფურცელად ვიღაცა ეხლა ეს დემირალი რო ამას რო არ ეხება ფაქტია ხო ბჭო ეს კაცი რო ამ გუნდში თამაშობს ეს ხო იცი და ყავს ორი ცენტრალური მცველი. ეხლა უყურე კიდევ ამბობ რა, მე არ ვიცი ვირა ფორმაში გავიგე რომ შეიძლება თქვათ საუკეთესო ფორმაში არ იყოს. ყოველთვის შეტევაშია დვალი. თავით თამაშზე როცა გაგხოლმე საუბარი. მე ის მესმის იქ რომ იქ თქვათ საპენალტო სიტუაციაში თქვათ კარგი არ იყო. მას აუცდა იქ ბურთი ესპანეთმა. იქ კარგი ვინ იყო? სხვა კარგი იყო, ვინც დავშე დარჩა გუნდში. გველესიანი მაღალი ხა ამაზე მაღალი მცველი ჩვენ მე მგონი არ ყავს. საერთოდ არ არის გავიგე რომ მასაც შეიძლება თქვა ირანში არ კონდეს ისეთი სათამაშო პრაქტიკა როგორც ადრე ქონდა. კაშია სადაც არ უნდა გვეთამაშებია რასაც ნახევარ საქართველოს ამბობს ყველგან იყო და მანდა მაინც აქ როდესაც იცი რომ მაღალი ბურთები შეიძლება იყოს და კი შეიძლება და იქნება აუცილებლად ჩაკიდებული ისიც არ არის აქ. არ არის აქ აი შენ ადგილზე ამ ილო იჯდა წოპე ჩვენი ეს რა ქვია ნუგზარ კანდელაკი ერთ წინა გადაცემაში და თქვა ძალიან საინტერესო აზრი. მე არ ვამბობ ძალიან შორს ვარ იმ აზრისგან რომ ამ სტუდიაში იბადებოდეს დგებოდეს ის რა ქვია ნაკრების შემადგენლობა მაგრამ თქვა რაღაც ძალიან საინტერესო მოსაზრება ჩემი აზრით რომ აი ლომინაძე ყავს რომელიც შეიძლება ცენტრში არ იყოს ისეთი მობილური და აი ხო არის ხო არ იქნება საინტერესო რომ როგორც ახალკაცმა ჩამოწია ჩივაძე და გახადა მსოფლიოს საუკეთესო მწვრთნელი ისა მცველი ერთ-ერთი ხო ცენტრალური ან ბეკენბაუერზე რაც გააკეთა და უშუალოდ უფრო ადრე შეონმა იმიტომ რომ ბეკენბაუერი ხა შეიძლება ახალგაზრდაობა არის მაგრამ 66 წელში ახალგაზრდობაში თამაშობდა ხო და აი რაღაც ესეთი მაღალია კარგ ლიგაში თამაშობს სათამაშო პრაქტიკა არ აქვს ხო არ გვეცად მე არ ვამბობ რომ ამ გადამწყვეტ თამაში უნდა გააკეთო ეს მაგრამ რას ვამბობ რაიმე საშინაო
იმას ხედავთ, რა ქვია, მე ვერ ხვდები რაღაცას, აი ახალი რაღაცა გამოჩნდა ნაკრების თამაში, რომ აი ესე რაღაც დამუშავებული კომბინაცია იქ ვარჯიშზე სადღაც იმ ახალგაზრდულ ნაკრებში, აი საზონოვი გავიგერო თქვა მართლა არ უმართლებს ამბიჯს ხან ეს არის რა ქვია, ეხლა რაღაცა ვიცით გუნდში მოხდა რომ იმას ვერ აგზავნიან იმას ფაქს და ვერ გადავიდა ამის გამო იმაში რა ქვია, ხო? ესე კიდე რაუბედურებაა, ხო? ხეტაფეში მიდიოდა და ვერ გააგზავნა ისა გავიგე. მის გარდა ხო არიან კიდე იქ ვიღაცები, ხო? ან თუნდაც ეს საზონი ჩვენ რო ვავარჯიშობთ, თუ არცად არ ათამაშებენ და ვერცად ვერ გადადის, აქ რომ მოვიყვანო და ივარჯიშოს არ შეიძლება სადმე? იცი რა, იმიტომ რომ რაღაცა უპერსპექტივობა და უიმედობა ისადგურებს მე აი ამას რო უყურე განსაკუთრებით რასაც მე უყურე ამ ესპანეთთან აქაც კიდევ ვიმეორებ რა კი გოლი საოცარი გავიტანეთ და ესეც არ შეიძლება რომ არ აღინიშნოს იგივე კიტეს ის ქუსლით პასი რაში ძლიერია ეკაცი ის გააკეთა აი რაც კაკაბაძე მეტი რა უნდა გავაკრიტიკოთ რას ვკითხო რომ იქ პირველ გოლზეც ის დაჩაგრა ვთქვათ იმ ილდიზმა და ისედაც ფლანგზე ბევრი პრობლემა ჰქონდა მაგრამ ის კომბინაცია მან დაიწყო მისი პასია მერე კიტეს ქუსლი და ქოჩორასი ჯერის პაუზა და მერე ტუნელი მასთან რა ქვია მეკარესთან ეხა ეს ამას რო უყურებ ხო ეს ხო ჩვენ ესეც ხო ჩვენები არის ეს არ არის ეს ფეხბურთელები კაცო ეს შეუძლიათ მაგ გოლზე ნებისმიერი მაღალი დონის ნაკრები მოაწერდა ხელს ნებისმიერი მაგას ვამბობ საოცარი გოლი იყო დაწყებულია არგენტინით რა თქმა უნდა საოცარი გოლი იყო და ეს შესრულება იყო აქ არ იყო იმაზე ლაპარაკი ანუ ვინც კი რამე მიიღო მონაწილეობა ყველამ გააკეთა აი მაღალი კლასის თამაში აჩვენა კაკაბაძემაც, კიტემაც და განსაკუთრებით რა თქმა უნდა ხა დასვით ფაზაში მაგრამ ეგ მეორე მხრივ რისი ნიშანია რომ არის პოტენციალი მაგას მეუბნები ხო სწორი დავალებებია საჭირო ეგ უფრო გვაბრაზებს რომ ვიცით რა ფეხბურთელი ხო აბა ეხლა რო არ ყავდეს რა გვექნებოდა ეს ამის ამბიცია არიან ეხლა ნაკრებები რომლებსაც ამის ამბიცია არის ეხლა სან მარინო და გიბრალტარი და ესენი სან მარინო შეიძლება გავიდეს იმაზე რა ქვია კი ხო და ხო ნუ ნახევრად ხუმრობით მაგრამ არა ესეთი ბოდოა მესაც არ გამი ესეთი რეგლამენტი როგორ შეიძლება იყოს აგება გაწყობა ესე იგი არა დიდი ანგარიშით უნდა წააგოს სან მარინომ რუმინეთი ვერ უნდა გავიდეს თუ უნდა გავიდეს მეორეს თუ ვერ უნდა გავიდეს ყველაფერი გავიგე და რაც უფრო დიდი ანგარიშით წააგებს შეიძლება მოხდეს იმაში პლეიოფში მაგას ეგენი მიხედავენ თავისთავად აი ხო თურქეთზე ისევ რადგანაც ეგ თემა ვახსენეთ რა მან გულდასაწყვეტი კიდე რა იყო გარდა იმისა რომ აი დემირალი კიტეიშვილის ეს რა ვიცი ერთად რო აღმოჩნდნენ მაგას თავი გავანებოთ თბილისში ითამაშა საქართველოს ნაკრებმა ზუსტად იგივე ტაქტიკური განლაგებით როგორც ამ რამდენიმე დღის წინ თურქეთთან იქ ხო გამოჩნდა რომ თურქეთის ნაკრებთან ეს არის შეცდომა უხეში შეცდომა იყო 4 წელიანი ტაქტიკა მოდი ის პირველი თამაშის ფრაგმენტები იგივე რატო აირჩია იგივე განლაგება სანიობა უკვე ყველა მიხვდა ესპანეთის ნაკრებიც კი რომელსაც არ უყვარს ეს მეორე სართულზე თამაში ბურთებს გვიწვდნენ პირველი გოლი ასე გავიდა ხო ესპანეთის ნაკრებიც კი უკვე მაგას ყველა მიხვდა რომ თავით ვერ ვარ გვაქვს სუსტი წელი ხო მიხვდა ეხლა ის ხო არ არის მithumetes როცა იცი რომ ამ თურქეთს დღეს საუკეთესო მარცხენა ფლანგელები რო აიღო ერთ-ერთი არის ილდიზი ყავს თურქეთის საუკეთესო სერიაში გიულერი რა დონის ფეხბურთელი არის ვიცით ჩალხანოღლუ სერიას ერთ-ერთი საუკეთესო აი რატო უხსნი ამ ესეთი ფეხბურთელების მქონე გუნდს ამ ხელა სივრცეს აი თბილისში ხო ავიცი ხა ყველანი ვიყავით იმ თამაშზე უამრავი გულშემატკივარი იყო და ვინც მეტნაკლებად ერკვევა და ესე უყურებს ფეხბურთს მიხვდებოდა რომ შეცდომა იყო ეს განლაგება იმის მაგივრად რომ ესპანეთში რაც ითამაშა გუნდმა ისევ მჭიდროდ და 5 მცველი და ასე შემდეგ იგივე ყოფილიყო თურქეთში კიდე რა ვიცი ესეთი რისკი და საკუთარი ხელით გამოვიჭრა ამ კაცმა რა ვიცი ხო აი სანიოლზე წეგან თქვენ ყველა მისაუბრეთ და მეც ვიტყვი რა ჩემ აზრს ხა ადრე მოგწონდა და ეხლა არ მოგწონდაო ეს რამდენიმე მითხრა ხო ნუ ადრე მომწონდა ეხლა არ მომწონს რა ის ხო არა ჯვარი ხო არა გაგწერილი კაცო ადრე როცა კარგად მუშაობდა მომწონდა და ნაკრები ხა რა მოხდა ხო და აღარ მომწონს ერთი წელია უკვე აი ეს შარშან რაც დაიწყო ამ ალბანეთთან და სამი ქულა რო უბრალოდ გააჩუქა და
მარტო სამი ქულა არ ყოფილა, საერთოდ გაჩერდა იმის შემდეგ ეს ყველაფერი. იმ შემდეგ რა ვიცი ხა არ მომწონს და ვეთანხმები რომ არ იყო ნაჩქარევი იყო ის კონტრაქტი. უკრაინასთანაც ძალიან სული თამაში იყო. ძალიან სული თამაში იყო უკრაინასთანაც. პოლონეთშიც დავაბრალეთ. თქვით რომ იქ არ ვარგა მინდორი და რაღაცაო და მინდორი რა შეიძლება ერთი გუნდის არ გოდეს და მეორეც არ არის. არა, მინდორი ერთი და ესპანეთი ხო ახსენეთ რომ მეორე შემადგენლობა იყო. უკრაინაც მეორე შემადგენლობით იყო ფაქტიურად. 8 კაცი აკლდა. ერთი მუდრიკი იყო, ვინც ვიცანით რა. მე ძლევოსნობაში მე ვეღარ ვიცი. ეხლა ვეღარ ვიცი. ეხლა ხო იცი იმას აპირებს, ოლიმპიადაზე გამოსვლას აპირებს 2020-ში. სანიოლი კი არა, აგერ მარჩელო ლიპი მოაგებინა იტალიას 2000-ში ჯგუფიდან ვერ გავიდა. გაუშვეს ის კაცი. საუთგეიტი რო გაუშვეს ინგლისიდან. ფინალები ითამაშა. სანიოლი მოიგო სოფლიო ჩემპიონატი ძალიან მაგრად საოცარ სტილში, მაგრამ ვერ გავიდა ორი სოფლიო ჯგუფიდან და გაუშვეს ის კაცი და რა ვიცი. ეს თუ საკამათო თემაა, როცა მწვრთნელს შედეგი არ აქვს, უნდა დატოვოს თანამდებობა. იცი რა, აზრი იმაზე რომ ჩვენ რაღაც ახალ ეტაპზე უნდა გადავიდეთ ამ გუნდით. სწორედ ეს არის რომ ის აზრი რომ ჩვენი გუნდი უფრო გაიზარდა ვიზრე ჩვენ მწვრთნელი ყავს. კი ბატონო. ამას უფრო მიყვები მე, ანუ ეხლა ჩვენ ისეთი ფეხბურთელები ყავს. შეიძლება რომ ცოტა უკეთესი თურქეთთან ის გოლის ეპიზოდი რო გავიხსენეთ. ეგ ხო ნიშანია, რაღაც ნიშანია რომ აი ამ ბიჭებს შეუძლიათ. არა ხო, მე ვთქვით. სანიოლის ხელში ჩვენ და სამწუხაროდ ეგ უნდა ვაღიაროთ, მე მგონი რომ არ ხდება ეს. ანუ ეპიზოდებში ერთწუთიანი გაელვებები არის, ორწუთიანი, მაგრამ ის რომ შედეგი მოიტანოს და ეგ ფეხბურთი ითამაშოს არ ხდება და რა ვიცი ეგ აი სათამაშო მიმართულებები არის შეცვლილი რა ეს აი ადრე მაგალითად ის წინა წლებში წინა ორ წელიწადში მეტოქის ნახევარზე პრესინგი უფრო კარგად ხერხდებოდა ვიდრე ახლა გასაგებია იმ პრესინგს 90 წუთი ვერ ითამაშებ ჩვენ კი არა ლივერპული ვერ თამაშობს 90 წუთი მაგრამ დოზირებულად ხო შარშან წინ უფრო კარგად კეთდებოდა ეს ყველაფერი ვიდრე წლეულს და ეხლა ცოტა შორს წავალ სოფლიო ფეხბურთზეც გადავალ რომ აი ადრე ხო იყო 10-15 წლის წინ რომ ბურთს ვინც აკატავებდა ბევრს და ბურთს ვინც ფლობდა ის იგებდა რა ტიკიტაკას დროს აი ბოლო წლებში ეს ბოლო 5-7 წელიწადი კიდე პირიქით ეს გეგენ პრესინგზე არის დამოკიდებული ვინც კარგად აკეთებს ამას უმეტესად ის გუნდი იგებს ჩვენ სამწუხაროდ ამას ასე თუ ისე კარგად ვაკეთებდით წინა წლებში ნუ იმ ლივერპულს და იმას კი არ ვეთრებით მაგრამ რაღაც დონეზე ვაკეთებდით ვეღარ ვაკეთებთ სინქრონი არის მოშლილი იმ დონეზე რომ დივიზიონებში ასულიყავი და გასულიყავი ევროზე ანუ მაგ დონეზე აკეთებთ ჩვენ საშხვარდა უყინა ეს საქმეა დაგეგმის და სწორი გაანალიზების პრობლემა მე მგონი ადრეს ჰქონდა ჩვენ იმიტომ რომ მე მაგალითად ეხა უფრო იქით რო წავიდე ცოტაღან სანიორსაც რო დავთავიდე მარტო სანიორლი რო არ არის ეს რა ქვია ყველა ჩვენი პრობლემის სათავე და ბოლო ამის საილუსტრაციოდ მინდა გაგახსენოთ ისიც რომ როცა ჩვენ პირველი აი ერთა ლიგა გვქონდა როდესაც იქ ხან ვაისის დროს ლაპარაკობ რა ხო იქ შეიძლებოდა ბოლოს ფიქრი იმაზე რომ მაღალ დივიზიონში მაინც ავსულიყავით. კი საბოლოო ჯამში ამან ყველაფერმა უკეთეს შედეგი მოგვცა, იმიტომ რომ ლუქსემბურგთან დავრჩით იქ და საბერძნეთთან და იქიდან მოხვდით ევროპის ჩემპიონატზე, შეიძლება ვერ მოხვდარიყავით და უშუალოდ ჯგუფში თამაშის პირობებში, მაგრამ თუ ლაპარაკობთ პროგრესზე, ეხლა შენ რატო თქვი რომ ესენი რა ქვია, აჯგუფში კარგია რომ ავსულიყავით, იმიტომ რომ ამათთან კი არ ვითამაშებით, ვითამაშებით უფრო ძლიერ გუნდებთან. ძლიერ გუნდებთან აექრობაში იზრდება კლასი, ხო ეხლა ეს ვისაც არ ესმის, ეგ არ არის ლაპარაკი იმაზე რომ წააგებ, გასაგებია რომ წააგებ შენზე უფრო ძლიერ გუნდთან. შეიძლება არ წააგო, ეხლა ფეხბურთი არ არის რაგბი, რომელშიც აუცილებლად იგებს თქვათ უფრო ძლიერი ვინც არის, ხო? და თუ რახან რაგბი ვახსენე, მაშინ სორელის უნდა ყოფილიყო სამუდამოდ აქ ცნელად, იმიტომ რომ იმან გაგვიყვანა მასე რა ქვია პირველად ნათელი მაგალითი. მაგრამ რაგბი არის მაგის ნათელი მაგალითი. როცა ჩამოვა ეს ბელგია, გერმანია, ვიღაც შვეიცარია, ჩეხეთი და მოუგება რაღაც 70-ით რაღაცას და
ანუ კვაკოფილებას უნდა ეგ გვინდა ერთა ლიგაში ზუსტად მაგიტო ვახსენე მაგიტო მინდოდა ზემოთ ავსულიყავით რომ კაი გავიგე ამ ლატვიებს და როგორ გითხრა ხა ანდორებს და ვიღაცებს მოუგებს სულ მაგრამ შენი მიზანი რა არის მოუგებსაც ნუ იზახი ისე რა მე ერთ ნუ უმეტეს შემთხვევაში 10-დან 9 შემთხვევაში მოუგებ ხო ალბათ მაგრამ ხომარჯობია ანუ გუნდისთვის რა არის ფეხბურთში რა არის მაგაში აბსოლუტურად გასაგებია ეს სასახათ ეგრეა რასაც შეიძლება მე რას ვამბობ იცი ეს მომენტი ხო არ არის კიდე დასაფიქრებელი რომ ჩვენ ცოტა ხო არ აგვივარდა თავში და ცოტა ხო არ მოვტყუდით ევროპის ჩემპიონატზე უშუალოდ ძალიან კარგი თამაშით იმიტომ რომ ეხლა შედეგები რო თქვა შედეგები შეიძლება იყოს იმ თვალსაზრისით რომ გავედი ჯგუფიდან რა ზედმეტი ხომარ მოგვინდა ვერც იოცნებებდი ხო და ვთქვათ იმ მე არა ვარ ადრეს მithქვამ თქვენთვის და პირად საუბარში ახლა დღესაც გითხარით რომ მე არა ვარ ის კაცი რომელიც ამბობს რომ ისე პორტუგალიას არაფერი არ ჭირდებოდა ეგ ის რა ქვია უმოტივაციო იყო ევროპის ჩემპიონატზე ჩვენ მოუგეთ რონალდოს და მოუგეთ პორტუგალიის იმ მეორე ახლა როგორ არის აი ესპანეთს 50 შემოდგენლობა ყველა ერთნაირია და პორტუგალიის არ არის ესეთი ვთქვათ ხო მაგრამ არ უნდა გავიწეს ის რომ ლუქსემბურგთან იმ საჭს რომ აქეთ არ გაეუქმებია ის კაცი არ გაეგდო იქით ამის კოლეგას გის მომენტი რო აღარ შეიძლება საბერძნეთთან საერთოდ კონდეს თამაში ხო ანუ მთლად ცოტა მეტის მეც ხო არ ვინდომებთ და ამბიცია უფრო მეტი ხო არა გვაქვს ვიდრე ვართ თუ არ მოინდომე პროგრესი გავიდა ხო არა რაღაც ის არა მე ჩემ იმას კი არ ვამბობ მეც აბსოლუტურად მანდ ვარ ჩვენ სოფლიო ჩემპიონობა მოვინდომეთ თუ სოფლიო ჩემპიონატზე თამაში ანუ ჩვენ არ მოგვინდომებია რომ არიქა უნდა წავიდეთ ანუ რეალური ხო რეალური ანუ მეორე მხრიდან გავიდა უკვე აი ხა ჯგუფებს აბოვერდე და ისინი ავიცი ის იგივე ევროპის ჯგუფებსაც რო გადახეთქო ცოტა რო გაგუმართლებოდა ეხლა ვიღაცას გაუხარდა რომ აუ თურქეთს ეხლა დაუყუჭავთ რატო ქონდათ ესეთი აქვია აზრი ვერ ხვდები თურქეთთან ეგ აზრი გამოიწვია იმ წაგებულმა 3-1-მა იქნა თამაშებმა ძალიან კარგმა თამაშმა და ხო წავაგეთ ის თამაში კარგად ვითამაშეთ მაგრამ ხო არ მოგიგია თურქეთის ჩავთო და იმასაც შევხედე თურქეთი დაუმარცხებელი არის თუ არა რა და ესე 4-1 უნდა აგებდე თუ არა მაგ თურქეთთან იგივე თურქეთში იმ ყველა პლუსის გათვალისწინებით რომელსაც მე აბსოლუტურად თამაში ჩავთე ხო მაგარი რაღაც ხო ნუ ეს მეორე გოლი არის აქ ფანტასტიკა რა ვიცი ეს რა ექსპერტონი მოუგესო ექსპერტონს ჩოგბურჩი ვეღარ იგებს ისა რა ქვია ჯოკოვიჩი და ისა ნუ აქ ხა ესპანეთის უკვე რაღაც ზღაპრული ხდება ესეთი რაღაცეები ხო ეხა 6-0 თამაში ეს არის არ თურქეთი არ არის 6-0 გოლი თურქეთს რო შეიძლება რომ ნახე რა ხდება ნახე რა ხდება ეს ეზოს ფეხბურთი ეთამაშ დაახლოებით ეგეთი ხო ნუ წავიდეთ იცი რა ამ ანგარიშმა ჩვენ უფრო მოგვატყუა ვიღაცეები ალბათ ვინც გადაწყვეტილებებს იღებს ფედერაციაში იმიტომ ეგონათ რომ ეხა ჩვენ ჩავართ თურქეთში და ამათ ნახე რა უქნათ ესპანეთმა მოუგო ნული ავიცი ხო არა ეხა ეგ ძალიან მახია რა რეალური მოწინააღმდეგის შესწავლა საერთოდ არ ხდება აი შტაბეშტილება მაქვს რომ ჩვენ კარგად ჩვენზე გაცილებით მომზადებულები გამოდიან ჩვენი მოწინააღმდეგები ყველა იციან სად დადებითი გვაქვს სად ნაკლი ვიდრე ჩვენ იმაც მონტელა სამჯერ ეთამაშა სანიორს ევროპ შარშანდელი ორიდან დაწყებული ყველაზე ადვილად მოუგო აი ახლა ბოლო თამაში ყველაზე ადვილად კი ყველაზე მაგას რა განსჯასჭირდება 20 მეტრი 20 სანტიმეტრი მაგალ კაც რო უნდა დაუდგე რა ვიცი რა მაგალ უნდა მოუძებნო რა ბოლო ჭიდაობაში იცია წონითი კატეგორიები იმიტომ ეს სხვა გუნდია საერთოდ ესპანეთში იმის რა ქვია ეიფორიული მდგომარეობა მე ისევ ისტორიას ვიხსენებ ხოლმე საკუთარს ეს ეიფორიული მომენტები ჩვენ და მეტოქის შეუფასებლობა ან არასწორი შეფასება ყოველთვის გვახასიათებდა აგერ ჩამოდის ტახამატა იმაში მართალია აიაქსის შემადგენლობაში ველოდებით ეგ კვირას ის დინამოს სტადიონზე ხილვას მაგრამ პირველი ჩამოსვლაც ჰქონდა სტანდარტთან ერთად რომ ჩამოვიდა ის კარგად არ მახსოვს იმიტომ რომ დარდენს ორი გოლია გატანილი ორივე ჩვენ გაგვიტანა და კარგად გახსოვს მაგრამ წარეთ გაგონდა ხო კარგად მახსოვს ხო ოღონდ სულ მახსენდება და მაშინაც ნახევრად ვიცი რა ქვია შაყერით მაგრამ ამბობდნენ რომ ესეთი დაახლოებით ესეთი შტაბეჭდილება გქონდაო ჩვენც ჩამოიტანესო იქიდანო რომ
კაცო ვიღაცა წვერებიანი კაცი ხარ შორს ისურის აუცოდ ეხლა მაგათ მაგათ და მოვიდა გერეცი არა უყურე ერთი არის ნახე რა შეიძლება ეხლა იმ თაობაზეც უნდა თქვა რა როგორ არ უნდა თქვა რა ბიჭო უყურე ჩვენ რა გვავიცდება იცი სულ გონია რომ სულ რაღაცა იმაში ვართ რომ ყველა ვინც იყო მაშინ იყო გენიოსი და არაფერი არ ეშლებოდა იმას როგორ არ ეშლებოდა 80 წელს ბელგიას ნათამაშები ჰქონდა ევროპის ჩემპიონატის ფინალი და იმ შემადგენლობაში იდგა სამი კაცი სტანდარტის დაცვიდან და მეკარეც იყავდათ იმაში რა ქვია ასევე წაყვანილი ევროპის ჩემპიონატზე და ძირითადად სწორედ იმის რა ქვია იქ გავიდნენ და იტალიას აჯობეს ჯგუფში იტალიაში მართალი პენალტი და უდეს იტალიას ხელით გამოიტანეს ის საჯარიმოდან გერესმა მეგონი სწორედ თუ მილიკამს მარმასოს მაგრამ ნუ ფაქტია რომ ის პენალტი არ რასაც მიაღწიეს ამ ხელოვნური თამაშგარით და აქ ჩვენ ამას ვერ ხვდებოდით ეგ ზუსტად იყო არგენტინა იყო ეგრე 58 წელს ჩავიდა ვიღაცა გააგზავნეს იმაზე ამიტომ ეხლა მე აღარყვები ქართველებს და როგორ არის ზალო გაიგონეთ ვიღაცა ისა ჩეხების იმაზე წავიდა ვარჯიშზე არა სენ ამათ თამაში არის და 6-1 წააგეს იმასთან აიგე ხო ანუ ხვდები აი ეს ბევრჯერ დაგმართია მე ვერ ხვდები ვერ ხედავ და ყველაზე მეტად რაც მაწუხებს ეგ არის მე თანმადლობელი ვარ მე სანიოლის ასეთი სიამოვნება ასეთი აღმაფრენა ფეხბურთთან დაკავშირებით, ნაკრებთან დაკავშირებით ყოველ შემთხვევაში ნამდვილად არსად არ მქონია და ის გერმანიაში ჩემი მოგზაურობა და იქ გატარებული დღეები დამრჩება მთელი ცხოვრება. ყველა სიტყვაში გეთანხმება. მთელი ცხოვრება დამრჩება ასეთი რამე და ამ კაცის მადლიერი ვარ და ამიტომ ვერ ვლაპარაკობ მასზე ისე როგორც სხვა შემთხვევაში ვიღაცა სხვაზე ვიტყოდი, ხო? მაგრამ ხო არის რაღაცა რა მადლობთ რაღაც თავდება ყველაფერი. ხო, ნუ ყველაფერს არაფერს არ უკარგავს, რა თქმა უნდა, მაგის ხელში ხა ბევრი რაღაც მოხდა, კარგად თქვის, ატმოსფერო შექმნა. მოდი ისიც გავითვალისწინოთ, გახსოვთ რა ხდებოდა, ნახევარდაცვა არა ყავს, საყრდენები არა ყავს შუაში, ნელები ყავს, იყო ის აბურჯანია და კვეკვესკერი, რომელმაც ბურთი მაგრად იცოდნენ, მაგრამ შედარებით ნელები იყვნენ. კაცმა გარისკა კიტეიშვილი ჩამოსწია უკან რამაც გაამართლა, ქოჩორაშვილი შეუწყვილა. მე კარგად მახსოვს ქოჩორაშვილი მოიცადე თქვა რომ ქოჩორაშვილი მისი აღმოჩენილია ეგრე ქვია ყოველთვის მის დროს ხო უამრავი ადამიანი ვიცით ეხლა რომ ქოჩორაშვილს რა უნდა ნაკრებში ეხლა იძახოდნენ და კიტეიშვილს აქ რა უნდა და ქოჩორას ჟორჟიც რეალურად მის ხელში იქცა იმათ რაც არის დღეს და ჩაკვეს დაბრუნება ჩაკვეს არყოფნაძეც უნდა ვთქვა ერთი ორი სიტყვა იმიტომ რომ ეხლა ესე მთლად იმას თუ 7 კაცი აყდა შეიძლება ეს ჩვენთვის უდრის ჩვენთვის ასევე ლევანი ხშირად იმეორებს ხოლმე აქ რომ ბუდუ ზიზუაძეზე რეუბნებოდით იმას რა ქვია ვაის უხსენეთ ვეუბნებოდით რა მე მეკითხებოდა ახლა იმას რაღაც უხსენეთ ვაი ზიზუაძეს ყურადღებას არ მიახსოვს გოლები გააკიკა თქვენ ფეხბურთი არ იცითო არ გახსოვს ეგ აი სანიოლის ამა დააყენა ეგერ და სანიოლის საკებრად კიდე რა შეიძლება ითქვას რომ აი მაგალითად ჩემ მახსოვრობაში არის პირველი მწვრთნელი რომელიც ყოველთვის ეძახდა შეკრებაზე ვისაც იძახებდა მაქსიმალურად ყველას ვინც იმსახურებდა მე არ მახსენდება აი ავით ვერ ვიხსენებ შემთხვევას რომ ვიღაც გარეთ დაეტოვებინოს ნაკრებს გარეთ და დაუმსახურებლად. ანუ ეს არის ამ ადამიანის ნამდვილად დიდი პლუსი. აი ეს ვერ დავამთავრებ ბოლომდე ეს თემა რა სანიოლზე და ეხლა ვიტყვი. ეს რა თქმა უნდა პლუსად ჩაეთვლება აი ლაშამ რაც თქვა ეხლა რომ საუკეთესო შემადგენლობაზე და კითხვები არ ნაკლებად არ ჩნდებოდა. თორე ესე ყოველთვის არის რაღაც ორ კაცზე კითხვა. ხო და ერთ რაღაცას დავაკვირდებოდ კიდე რომ ტაქტიკურად გამართულად მოთამაშე ფეხბურთელებს იძახებდა და არ იძახებდა ასე ვთქვათ აი ხა აღარ მინდა რა ჩამოვთვალო რომ აი ხა ნუ ეხა უფრო დაკარგავდნენ და უკან არ ჩამოდიოდნენ ასეთ ხალხს არ ეძახოდა რა ხო და გამართული გუნდი ამით შექმნა კი ეს ყველაფერი მაგრამ მოიშალა ბატონო ეხა ერთი წელია უკვე მოშლილია რა ეხა სომხეთთან სომხეთი საერთოდ რა ვიცი რას წარმოადგენდა ვერ ახვდებოდი იქ რა ხდებოდა და იმ ორი თამაშის გარდა საქართველოს ნაკრების
თამაში არაფერი არ ჩანს რაღაც 10 წუთიანი გამოვარდნები. მე ხო და მე განსაკუთრებით ეს რასაც ამის წინა თემა რაზეც საუბრობდით თქვენ, განსაკუთრებით ეს მენიშნა ხო ამ ბოლო პერიოდში რომ ჩვენ არ გვაქვს კონკრეტულ მეტოქეზე გათვლილი კონტრთამაშის ხო ანუ შესწავლილია კონტრთამაშის რაღაცა უნარი არ ვიცი ეს იმიტომ რომ და გარდა მაგისა ხა ბევრჯერ ითქვა ესეც არის მარტო ამ სტუდიაში არა და წერება კიდევაც ხო ჩვენი კოლეგებიც საუბრობენ და სპეციალისტებიც საუბრობენ რომ არ შეიძლება და ამას დიდი ფილოსოფია და ეს რა ქვია განსაკუთრებული განსწავლულობა მგონი არ ჭირდება რომ ერთი ტაქტიკით არ შეიძლება გუნდი თამაშობდეს ერთ ცხოვრება რა იმიტომ რომ εμას იგებენ ხა ბრაზილიას გაუგეს 4-4-2-ზე და 4-2-4-ზე და იმას რა ქვია გვარდიოლა ბურთს რა უთმობდა არავის და სახში მიქონდა იმასაც თქვა რაღაცა პერიოდის მერე მოუძებნეს იგონებენ კონტრთამაში ხო ეგეთი რა ფეხბურთი იმითია გენიალური ხო მაშინ დუბლერს თამაშობდეთ ეხლა ხო და ნომრები არ უნდა ეწეროს ადამიანებს იმაზე ზოგზე იმიტომ რომ ეგრე დაიწყო და ის კარებს არ ქონდა ბადე ეხლა იყვარწავთ ისე რა არ შეიძლება რომ ერთი ტაქტიკით თამაშობდეს გუნდი და ვერაფერს ვერ უპირისპირებდეს ვერავის შეიძლება ყველა თამაში დასაწყისში ნებისმიერი გუნდი გიქმნდეს მომენტებს ჯერ ხო რა სახილად ჩეხების 4-1 ვახსენეთ ხო აგერ ბულგარები რაღაცა კარგიც ვნახოთ ეხლა ბულგარეთს რომ მოუგეთ ისიც ვნახოთ ჩეხეთთან 4-1 მართლა მაგ ჩეხეთ 4-1 ჩეხეთთან აქ 4-1 რომ მოვიგეთ საწყისი 15 წუთი არის ცალკარა ჩვენ კართან გამარჯობა ისევე როგორც იმ ევროპის ჩემპიონატზე მამარდაშვილმა რო გადაგვარდა ბულგარეთთანაც ქონდა მომენტები აქ კი მამარდაშვილმა ისეთი აიღო როგორ ეხება პირდაპირ თავით რო ურტყავს და ეხლა ჩვენ არ მახსოვს ჩვენ მე მგონი ამოკრიბეთ ჩვენი კარგი მომენტები. ხო, აი ეს ბულგარეთის მომენტი არ არის აქ და ხო, არა, ხო, იმიტომ რომ კიდე ბულგარეთის მომენტი მაშინ გამანებე თავი ისეც არ გიყვეს ამ მომენტები რაც ნახეთ. ხო, ეხა ესეთი ფეხბურთელი რო ყავს გუნდში კიდე საერთოდ არ ჩანდა არც ერთ თამაში. სხვებიც ხო ისი რა აქ ალბათ ისიც იყო რომ ეხა ამის ფორმიდან ამოვარდნაც დაეტყო ხო ეხა იქ ნატრამალი იყო ხო მაგრამ შეხვედრაში ეხა რასაც ვადებ თვალს კვარას ფლანგზე იდგა აზაროვი კარგად არის შეთამაშებული მესმის რომ ბულგარეთის შედარებით სუსტი დონის მეტოქეა და უფრო კარგად წარმოაჩინა კვარამ თავი მაგრამ ზოგადად ეს წყვილი ამ წყვილმა ძალიან კარგი შთაბეჭდილება დატოვა ამ შეხვედრაში საოცარი. აზაროვი იყო ნაკრებში, მაგრამ არ გამოჩენილა საერთოდ ბოლოს. ეგენი ბავშვობიდან მაგრად არის. აზაროვთან რაღაცა მე მგონი რაღაცა პიროვნული პრობლემაც არის, იმიტომ რომ ჩემთვის მაგალითად მისი ნაკრებში არ წაყვანაც ევროზე, ასევე ძალიან დიდი კითხვის ნიშნით დარჩა დღემდე. აი შვენიერი აი ვინ არის ყველაზე კარგ ფორმაში ეხა არის ზურიკო ყველაზე კარგი და კარგია გაგნიძეც ეხა გოლის გამტანი ანუ გამოჩნდა მაგაზე ხალხი გამოჩნდა გულიაშვილი ეგრეცა გასო ხო აზაროვზე კიდე რამე ის ხო ყველა ვხედავთ რომ არ აძლევს იმდენ სათამაშო დროს მაგრამ ამავდროულად 18 წლის იყო როცა პირველად გამოიძახა ხო ნაკრებში რუმინეთთან რომ გამოიძახა და მაშინ ხალხი ნუ რა უნდა ამას ჯერ ნაკრებში ანუ მე როგორც ვიცი მაგას მაგრამ მოწონდა აი მე შეიცვალა რაღაც. იცი რა, ეს ყველაფერი დაემთხვა იმ ესპანეთზე რომ ლაპარაკობს გაუთებლებენ 7-1-ს და რაღაცებს. მე მგონი იმის მერე აღარ გოჩოლეიშვილი გააკრიტიკა მან. მაშინ გოჩოლეიშვილი გააკრიტიკა. ხო და ის 7 ბურთს რო გაუშვებ ხა. არა, ზოგი გადაწყვეტილება. მე კიდევ ვიმეორებ, მე არა მაქვს პრეტენზია იმისი რომ მე ვარ სპეციალისტი დიდი ფეხბურთის, თუმცა გაუთავებლად ვიმეორებ და ახლაც ვარ თქვა არ შემიძლია ყველა დროის საუკეთესო გუნდი შექმნა სპორტულმა ჟურნალისტმა. შოუ სალდანიამ 1970 წლის ბრაზილია, როგორც არ მიმძიმდეს მე ამ თემაზე საუბარი და გაუშვეს. და გაუშვეს. გაუშვეს, არაპატიეს. ხო. ხო, ანუ ამიტომ ეს ცერა თქვენ მიგეკითხებათ თქვენ ფეხბურთი არ გითამაშია და რაღაცა ეს არგუმენტები ამ სტუდიაში ოჩოში არ მიგიგებთ. ეგ ფრაზა 90-იან წლებში იყო ჭალებში მოდური საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი მწვრთნელისგან. ეგ ფრაზა. მაგრამ ჩემ დასაბედნიეროდ უნდა ვთქვა რომ ძალიან დიდი ხანია არ მომისმენია
რა ვიცი, გინდა ნაკრების ხელმძღვანელებისგან და გინდა კლუბების ხელმძღვანელებისგან. ხო, ავტორიტეტი გაგვეზარდა. აღნიშნო. ხო, არა, აუცილებლად. ისე თუ დაკურებული ვარ, აი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში უფრო აი ესე უდიერად ექცევიან ჟურნალისტებს, აი რუმინეთში, ბულგარეთში, აი რაღაცნაირი დამოკიდებულება აქვს ჟურნალისტებთან, რა რაღაც თითქოს ზემოდან იყურებიან რა ესეთი რა. კი, ეს იმიტომ ბლოხინი გახსოვთ? ხო. აქ რო აგინა იმას უკრაინაში თვითონ ტიპაჟი იყო ისეთი არა მარტო ტიპაჟი არ არის სწორს გეუბნება რაც კარგი ფეხბურთელი იყო ხასიათი იმის რა ქვია ეს ხო ის შემთხვევით არ ფართება რა ეს არის იმ სოციალისტური რაღაცა იმის იქ სხვანაირი იერარქია იყო სხვა ურთიერთობები იყო დიდი კაცები და პატარა კაცები იყო ხო ეგრე იყო დაყოფილია იქ საზოგადოება როცა არის დაყოფილი დიდ და პატარა და ვიღაცას უფლება აქვს სიტყვის ხმის ამოღების და ვიღაცას არა ეს უნდა ესმოდეთ როცა რაღაცაზე ლაპარაკობენ ხოლმე მავანთ ზოგზოგიერთი მოდი რა ისიც ვნახოთ როგორ ეხლა ჩვენ დაგვჭა ესპანეთი და ბულგარეთი და ერთმანეთში ითამაშეს და მოდი მასთან შევხედოთ იმასთან როგორ ითამაშეს ერთმანეთთან გაუჭირდებოდა ძალიან გაუჭირდა არა ეს ბულგარეთი რო არ ვარგა ეს კარგი გავიგეთ მაგრამ შედარწმუნებული ხო ესე ჩახვალიგი და აი რას თურქეთმა დააწია იქა იმას უზამ ეხლა უკვე აღარ ვარ დაწმუნებული არა ბულგარეთს მოუგებთ და წავა ისე რა ქვია არ უნდა წავიდეს. პირველი გოლი არ უნდა წავიდეს. და ეს ყველაფერი დავივიწყოთ, ყველაფერი წინ გვაქვს, მე ახალი პირველი გოლი ჩვენნაირი გაუტანეს თითქმის. არა, ეს ესპანეთის სხვა პლანეტაზეა საერთოდ. და განსაკუთრებით დელა ფუენტესის თაფეხა ფეხბურთელები ხო არსებობენ. აი ეს მიკელ მერინოა ეგეთი, რა თითქოს მინდორზე არა ჩანს. რამდენი გოლი გაქვს ტიპს? საოცრად მაგარი ფეხბურთელი აღმოჩნდა. რამდენი გოლი გაქვს? არა მნიშვნელოვანია. მაგან გაიყვანა გერმანიასთან ხო ფაქტობრივად? აბა. სადღა იქ დაკარგული იყო უკვე თამაში. გაყვანილი ყავდა იამალიც და ესის და აბა. ამან შემოაყენა. დელა ფუენტეს ძალაც თურქებს 3 გოლი გაუწია. მაღალი დონის წვრთნელის ძალაც მან ჩანს ზუსტად რა. არა იცი რა ეს უყურე რა არის სისტემაა ეგ არის სისტემა ამაზე ვლაპარაკობ და ყველა ნაკრებში ესე თამაშობდა ის დელა ფუენტე და ყველგან იგებდა ერთი ოლიმპიადა ვერ მოიგო ხო და უყურე ნახე ყველა ასაკობრივი მოგებული აქვს ნახე რასაც ვლაპარაკობ ჩვენ რომ ერთი სისტემით თამაშობს ყველა ასაკობრივი გუნდი ამიტომაც უადვილდებათ ამიტომაც მე ახალი ფეხბურთელების მოყვანა და ინტეგრირება შემადგენლობაში, იმიტომ რომ ტაქტიკა იგივეა. ეს კაცი არცაიდან არ მოსულა, ასაკობრივიდან წამოვიდა. აბა, საერთოდ არ ვიცოდი ვინ არის, ანუ როგორ არ ვიცოდი, მაგრამ მე მიკვირდა სხვა შორის და უნდა ვაღიარო, რომ ძალიან სკეპტიკურად ვიყავ მეთქი რა დელა ფუენტე ახლა კი გასაგებია რომ ბავშვებში იგებს, მაგრამ აქ რა, მაგრამ ისეთი ევროზე ისეთი ფეხბურთია ჩვენა? უყურე ეკერმანს შეცდომა რო არ დაეშვება მესი იქ გერმანიასთან და კიდე სხვა რო არ დამტრეოდა ის აბუნდანსიერი შეიძლება კი და ფინალში იქნებოდა ის 6-ში 2006-ში 2006-ში იმიტომ რა არის იცი ბავშვობიდან რო იცი ყველა ფეხბურთელის ის არა კი შენხელში რო არის მთელი მაგას გეუნები კი ეთახმები მაგაში მაგრამ აი აქ იყო კიდევ ასეთი შემთხვევა, ესეთი ყავდათ ყველა მიცით ის თვნელი ინიაკის აესი, ახლა იქნება 80 გადაცილებული, სულ მუშაობდა ამ ასაკობრივებში, კურატორიც იყო მაგათი. შემდეგ რო დანიშნეს დიდ ნაკრებში ვერ გაამართლა. რა თან რა შემადგენლობა. მაგის მიზეზი რა იყო თუ იცი? რა ინაკის აესმა რო ვერ გაამართლა ზუსტად იმის ფონზე რომ ყველა ასაკობრივი იმ დროს დაემთხვა, რა ვიცი, ხა შეიძლება სხვა მიზეზიც იყო, მაგრამ ერთ-ერთი იყო რომ აი რეალი და ბარსელონა იმ დროს ძალიან მტრობდნენ. აი მთავარი ეგ იყო. ეგ მომენტი ვერ მოაგვარა. იმ პერიოდში იყო ძალიან დიდი დაპირისპირებები. ეგ მომენტი ვერ მოაგვარა. როცა მოვიდა არაგონესი და მთავარი ვარსკვლავი ვინც იყო და მე რაც იწერებოდა მთავარი ამრევი ასე ვთქვათ. რაული. აი თან ეხლა რა საინტერესო თემაა ეხლა რომ რაულზე იტყვი ამრევი არა და საერთოდ არ გაქვს. ამრევი დაგაგებით ავტორიტეტი, უდიდესი ავტორიტეტი. ამრევის კი არ ვიღაცას კი არ იმას. ხო, არა, ამრევი არა. და ეხლა დელა ფუენტეზე რაღაც ერთ სხვასაც გავიხსენებ, 10 წლის წინ აქ 19 წლამდელებში ვეთამაშეთ, გიორგი დევდარიანი იყო მწვრთნელი, ესპანეთი მაშინ 96-იანების ნაკრები იყო, ყავდა ნაკრებში, ნუ ის როდრიც იყო სხვათა შორის, მაგრამ არ ჩანდა. ასენსიო და დანი სებალიოსი რა და ეს ორნი გამოირჩეოდნენ ძალიან და
მახსოვს პრესკონფერენციაზე ვკითხე რა, აი ამ ორზე მეთქი განსაკუთრებული იმედებია მეთქი ხა და დღესაო მათით უკმაყოფილო ვარ. უკმაყოფილო 4-1 მოგვიგეს დახაზე სწორია და რატომ მეთქი და საჭსაო ეუზრდელნენო ცუდად გამოეპასუხნენ. ნუ რეებს აქცევდა კაცი ყურადღებას ერთი ყველა აი ესეთი რაღაცები. ანუ მარტო პიროვნულ თვისებებსაც, პიროვნულ იქ რაღაცა უზრდელობას და იმას მაგასაც ყურადღებას აქვს. ყველაფერი გაანგარიშებული ქონდა და თან მე ბლოკნოტი ქონდა და იმაში ეწერა პლუს მინუსები, აი ესე გადაფხაზული რაღაც ლოგარითმები ქონდა მე მგონი ხო და ესეა. მუშაობა ეგ არის ზუსტად ანალიტიკა რატო ვაფრაზებთ. ეგ როა იმიტომაც აქ ხვითი რაზე მიიღო ხუჩამ, აი რო გამოტოვა ლუქსემბურგთან. რაზე გავიხსენოთ რაზე მიიღო. უხეშლანდიასთან რო ის მაგ პერიოდში ჩვეულებრივ ჯარიმაზე გამოეკიდა სადაც რაღაცაზე და ყველა თამაში გაღიზიანებული იყო ეგრე მახსოვს ხვიჩა რა და მიეწყო და მაგ თამაშიც რო გაეყვანა დროზე აი რის გამოც ყვითელი მიიღო და ჩვენ თქვით გახსოვს ეგ რომ შესაძლებელი იყო უკვე რა უკვე ისე იყო ნელი რისი თქმა მინდა რომ მაგრამ ვერ შეგნიშნა ასისტენტმა ხო უბრალოდ რომ ეს ბოლი ცოტა ისე მოდი შტაბი ყავს რა ამდენი ხალხია რა ზიან რაღაც პასტები წერენ და რაღაცა უთხრა რა პედაგოგიც უნდა იყოს მწვრთნელი რა ეხა მარტო ის ხო არ არის თან იქ დარწმუნებული ვარ სხვებიც ყავდა რომელიც მაგებს იწერდნენ კი და აძლევენ ამას ამ ინფორმაციას ისე წერან ბიძინა რო ახსენე ის მწვრთნელს რო ვერ მწვრთნელთან რო ვერ მოაქვს ამბები და ის არისო ელკიარ ლარსენზია ხო ორი კაცი რო ეგონათ კი სხვადასხვა სანამ კვარაცხელი ამარ დაიწერა ისა ოღონდ მან რა ქვია მამუკა მეკამდე ვერ მიხდარ ვინა ის პრებენი ოღონდ ეს ოღონდ ამან თვითონ ჩათვალა რომ პრებენია და იქ უწერია იმაზე რა ქვია ეგ ბატონი საქმის პრებენი საშა იხსენებს მაგას რომ მოროზოვი იყო თუ არ ვცდები მაშინ საკავშირო ნაკრების მწვრთნელი თუ არ მეშლება და თამაშის წინო მალაფერი ვიგონი თუ მალაფერი ხო შეიძლება მეშლება ეხა და ლარსენის აყვანა დაავალო სულაქველიძესო და განაცხადში რო ვნახეთო ელკიაერი წერა მაგან გამოიწვიო ყველაფერი მეო ლარსენი ელკიარ ლარსენი ორი კაცი ეგონათ კი ორი სხვადასხვა მოდი ბარემ ისიც ვნახოთ ბულგარეთმა სახშეურდა აგო იმასთან რა ქვია თურქებთან და კიდე უარესად თურქებთან ხო და მე გადავიდეთ უკვე პრინციპში აქ რაღაც პირველ ტაიმის მერე ძალიან ისე იმედიანად ვიყავით და თუ მე სადახარ ერთ-ერთი მორჩა ხო პირველ ტაიმში ბულგარელებმა გაიტანეს პირველ ტაიმში ხო მაგრამ ისე ამას იმიტომ ვამბობ და იმიტომ ვაჩვენებთ რომ აი ვის უნდა ვეთამაშოთ თავარი თამაში ესპანეთთან სადაც იქ იქ რაც ვრახე იმის მერე ახლა თბილისში თამაშის დიდი იმედი ესპანეთთან აბდულ შახილივით ვინა ჩამოვიდეს ახლა მე შვიდე შემოდგამლობა აბდულ შახილივით არის არა მეგო მასლეჩი დავებიო ანუ მაგ გუნდის კიდე ხილვა ეგ სიამოვნებაა ახლა სხვა საქმეა როგორი თამაშობს შენი გუნდი მაზოქისტურია გონს ნუ რა ვიცი ყველა თამაში ცალკე აღებული უნდა განიხილოს აი როგორ რისი უნდა გვეშინოდეს ამასგან თქვათ აი მოედანი საშინელი როცა იქცევა რაღაცა შეხედე როგორ გონი თურქებისგან თუ ესპანელებისგან არა ესპანელებისგან ის უნდა გვეშინოდეს მაგრამ ყველაფერს უნდა გვეშინოდეს ბულგარეთს გულისხმობს სხვა ვისთან დაგვრჩათ ამაში ბულგარეთზე აი ნახე რა ხდება ის აიქცა დარტმურის ხმას მოხდა ყველაფერში იმავეს მოხდა ხო იმავეს აქცევი ის სანამ ადგა მოხდა და წავიდა მეორე მხარე რო არ ამდგარიყო აჯობებდა აბა ზოგ შემთხვევაში ჯობია არა ოღონდ ეს გოლია გატანილი აი ეს გოლია გატანილი ამ გუნდს მეტი არა ჯგუფში მთლიან საშინელებაო ნახე ესე ეგეთ რამეს ვერ წარმოვიდგენდი ნახე ვინ ხდებოდნენ მაგათი საუკეთესო ფეხბურთელები ბოლო წლებში და ესეთი არის დესპოდოვი გვარად არის დესპოდოვი ნაკრებში ხო ნაკრებში ლიდერია და თან როგორი ლიდერია რომ ბოლო 3 წელია სულ საუკეთესო ფეხბურთელი ხდება და ეხა რო ჩავხედე მეთქი გამომეპარა ეს გვარი სადმე გრანჩი თამაშობს ან რაღაცა და შევედი და პაოკში საბერძნეთის პაოკის და როტაციის ფეხბურთელია პაოკის როტაციის ფეხბურთელი ხდება ქვეყნის სამგზის საუკეთესო ფეხბურთელი და ეხლა რა ვიცი ბერბატოვის მერე მაგათ ფეხბურთელი არ ყოლიათ
იმ დონის. ხო, ნუ ჩავარდა მიახლოებული დონეც არა აქვს. თუმცა აი მაგარი გამოსვლებია ამ ფედერაციის პრეზიდენტზე იმას. მიხაილოვია კიდე თუ? ავი იყო და აღარ მახსოვს რა. ბერბატოვა პირდაპირ მიახალა თამაშებს აწყობდით ამ ფედერაციას. ხო, ხო. ავტორიტეტია და ეთქმის სიტყვა. იცი რა, ამათ ვცლაც ის აქვს, რა ქვია რა, აი რასაც უნდა იმას ვაკეთებ. ნუ ჩვენთანაც რასაც ნაკეთებ, ვერ გაგვიტანეს და ამათ გაუტანეს ყველაფერი. აი დაახლოებით აი ჩვენ რო თბილისში სომხეთს მოუგეთ, აი ეგეთი სურათი იყო. არა, გავიგე ხო პინო რო, აი იმას კი არ გეუბნები ხო პინო არ ვიცი ვინ არის, მაგრამ ხა სად პინო და სად თქვა ისინი ვინც მის ადგილზე თამაშობს, ხო? ხა პინოსის თუ შეგეშდა ყველას ვისაც დაინოდა. შენ თუ არაცხელია ყავს კაცო რომელიც რაც მოიგო ჩემპიონატად ასე მოიგო და პინოს ტელევიზორში აკრანახი მისი თამაში. არა, საინტერესო აი ეს მეორე შემადგენლობა ფაქტურად ესპანეთის და ის პორტუგალია ჩვენ რო ეთამაშეთ ჯგუფში ბოლოს ისიც ხო ნუ ეს გადახალისებული რომელი უკეთეს ნეტა ვინ მოუგებს რონალდოთი და თან გადახალისებულს ვეძახით მაგრამ ცენტრალური მცველები თამაშობდნენ გამოიყვანა მე იმაში რა თქმა მოედანზე რონალდოა იქ მოტივაციის არ ქონდა ხო მაგაზეც ხო არ ქონდა მოტივაცია არ დანარჩენები კანსელო შემოვიდა ის შემოვიდა რა ქვია ბერნარდო სილვა ვიღაცა ანუ ზოგიერთები იქიდან ეხა უკვე ძირითადი ხალხი ეხა ძირითადი ხალხი ესენი ხო ბევრი იქიდან და ის არის თან ეხა რონალდო კაცი რომელიც ესე დაგეშილია გოლზე და უნდა 1000 გოლამდე ასულა ეხლა ის ისე ითამაშებდა რა ეხა ნუ მოკლედ რა კაი ბოდი შენი დრო მოვიდა ჩვენ მაინც იმედს ვიტოვებთ რომ ნოემბერში მაინც რაღაცას ცოტა კარგი ემოცია მეც ისი მეშინია ყველაზე მეტად ნიგილიზმის და მე რაღაცა და აი ამ იმისი რა ქვია გაქრობის ამ მუხტის რა გულშემატკივარში ხო იცი ჩვენ როგორ ისე პამიდორი დავთესოთ და რაღაცა ეხა გაიგე ზუსტად ეგ ვიგულისხმენ რომ აი ესეთი იმედგაცრუებული ვარ ამ ორი თამაშით რომ აი ახლო წარსულის ის ამბები აი ნათელს რო ვერ ხედავდი და რო ვერ წარმოგიდგენია რომ ესე შეიცვლებოდა აი ზუსტად მაგის გამო ვარ გულნატკენი რა რომ აი ესეთი განცდები მოვიწოდა ხო და ეხა გვინდა ისევ რაღაცა მუხტი რა რომ არ არის ესე ჯერსეთი ეხა ეს გასაგებია რომ ძალიან ბევრი გულშემატკივარი დამოკიდებულია შედეგზე და პირველ რიგში წარმატების შემთხვევაში იწვამს იმ მაისურს და მოდის იქ საქომაგოდ. ეხა ის ძველი გულშემატკივრობა, როცა ჩვენ დინამოს გინდა იგებდა თუ აგებდა მაინც იმ სტადიონზე ვიჭექით, ეხა იქ ის აღარ არის ეხლა ის და მე არც მივტირი იმას, იმიტომ რომ მაშინ ეხა იმისავით ვარ ჩვენ ხო იცი რევოლუციონერული ბავშვს სათამაშოები არ ქონდა და ეს არა ხია და ახლობით ესე ვიყავით ეხა ინტერნეტი არ იყო ის არ იყო ეს არ იყო და ეხა და ფეხბურთი ზოგადად ესე იყო საქართველოში ლაპარაკობ ხო ეხა რატომ ეხლა გინდა ვარსკვლავები აიღე და გინდა შედეგები იმ დროინდელი თავარი ეხლა რომ ცოტა მოფერიანდეთ და არ დავკარგოთ ეს რაღაცა ამ უიმედობის შემდეგ გაჩენილი რაღაცნაირი ხო მაგარი ხო რა კარგი შენ გვითხარი ხა ამიტომაც დაიწყე საქართველოს ნაკრები და გვითხარი გოლები არ უნდა გაგვეშვა და 0-0 დამთავრდებოდა არა კითხვები არის ზოგ შემთხვევაში ლეგიტიმურიც და კარგი დავიწყოთ სხვა თამაშებიდან გვაქვს მაგრამ ის ბოლოს ნახოთ ესპანეთი საქართველო კი ბატონო ხო ეს ეპიზოდი რომელიც ცოტა შეგვეშინდა ხო ამ ხრივ ცოტა კი არა კარგად შემეშინდა ხო ნუ ყოველ შემთხვევაში ვარის მსაჯებმა ჩათვალეს რომ აქ იყო პენალტი იმიტომ დაუძახეს ხო დაძახება ეხა შევახსენებ გულშემატკივარს რომ დაძახება ვარი როდის ერთვება რომ აქ იყო თავარი კითხვა თუ იყო დარღვევა ჯერ და შემდეგ თუ დარღვევა არის მაშინ შიგნით თუ გარეთ და ნახეს ვარზე და ესე გადაწყვიტეს რომ იყო შიგნით თუმცა ჩემის აზრით და თვითონ არბიტრიმაც რო ნახა ეს ორთაბძოლა არბიტრიც მივიდა იმ დასკვნამდე რომ საერთოდ დარღვევა არ იყო ანუ რატომ ეხა ქოჩერაშვილია ხო ქოჩერაშვილის ქმედებაში ანუ დარღვევის მოძრაობა არ ჩანს
პირიქით, აი რო ხედავს მასზე მოდის ეს ესპანელი ცდილობს რომ ფეხი ამიტომაც ეხა თვითონ არბიტრისთვის როგორი რთული გადასაწყვეტია, ხო? დადებული აქვს და პენალზე ეუნებიან, რომ პენალი უნდა დადო. მაშინ თვითონაც მიხვდა რომ თლა დარწმუნებული არ იყო რომ ეს საერთოდ არ დებდა რა, ცოტა მოგვიანები დადო. და მე რომ ნახა განმეორებით საერთოდ ეს ძალიან იშვიათი შემთხვევაა რომ ესეთ სიტუაციაში საერთოდ დარღვევა გააუქმო იქ თლიან ეპიზოდს ჯარიმაც არ დატოვა დაუშვათ ან რაღაც ესეთი. ხო მე ვეთანხმები ამ შემთხვევაში არბიტრს. ხო მე აი დავაკვირდეთ ახლა აქედან ჩანს კარგად. ნუ ფეხს რო ეძებ, ანუ რა უნდა ექნა კოჩორაში. ანუ გაშლილი ფეხი არ ქონდა რა, მაგას გულხო ის მარჯვენა ფეხი რო აი რა დარღვევა შერდება რა. რო გადადგავ და ამ ფეხზე წაიქცევა სხვა არის, მაგრამ მე მგონია რომ დაუშვათ მაშინ ვიფიქრე რომ ეს რო ყოფილიყო ევროპის ან სოფლიო ჩემპიონატის ფინალური ეტაპის თამაში, სხვა მსაჯი დადებდა პენალს რა. იცი რა, აი ეგეთ დონეზე, ეგეთი დონი მსაჯი რო ყოფილიყო, საერთოდ ჯარიმას არ დადებდა და ვარიც არ დაუძახებდა რომ იქ რამე იყო. ანუ ესეთი აი ფეხს რო ეძებს ფეხბურთელი თავიდან ვერ შეგზნება. ეხლა კოჩორაშვილი ხო არ გაქრება. ანუ რატო თქვი ქმედება? გადადგმული ფეხი არ იყო. ანუ რომ მოდის ფეხბურთელი ხო ანუ ეს მუხლი წინ არ გაუწევია მაგას აი ესე იდგა პირიქით რომ შეატყო რომ ჩემსკენ მოდის ქმედება აი ხელებს როშლის და აკვირი ქმედება ქონდა რომ ეს ფეხი მოერიდებინა რა წავიდა პირდაპირ კონტაქტზე და ეს მეორე სხვა პენალტზე დადებულ პენალტზეც შევეხებით მაგ ამბავს ეს გოლის ეპიზოდი ხა თამაშგარე იყო თუ არა ეხლა როგორ არის იცი რთული მისაღებია ესეთი გოლი საერთოდ როცა ხედავ რომ იქ თამაშგარეში თავიდან დარტყვის მომენტში ორი სხვა ფეხბურთელი დგას მართლა და რთული გადასაწყვეტია ანუ მსაჯებისთვისაც რომ ზემოქმედება რამდენად არის აი დავაკვირდეთ ხა ჩვენ ორი ფეხბურთელი არის თამაშგარეში ეხა არბიტრისთვის რატო არ რთული გადასაწყვეტი რომ ეს ორი ფეხბურთი რომელსაც ერთს მერე მეორე ფაზაში გოლის გა. რამდენად ზემოქმედებენ პირველი გადაცემის დროს ეს ორი ფეხბურთელი ვინმეზე დაუშვათ. იმ გადაცემის მომენტში ხედვის არის უშლის კონტაქტში შედის ვინმესთან. ანუ არავიზე ესეთი კონკრეტული ზემოქმედება არ არის. ეს ვინც შემორბის უკნიდან სიღრმიდან შემოდის და თამაშგარეში არ არის და შემდეგ მეორე ფაზას ითვლება რომ გვერდზე უგორებს და გადის გოლი. ამ ხრივ აი ესეთ კითხვებია არის არბიტრი რომელიც დაუშვა თამაშგარეს დააფიქსირებდა მაგრამ ცოტა თანამედროვე ფეხბურთში ახლა უმაღლეს დონის განსაზღვრაც არის უმაღლეს დონეზე ითხოვენ რომ ესეთი გოლები უნდა ჩაითვალოს იმიტომ რომ კონკრეტული ზემოქმედება პირველ ფაზაში იმ ფეხბურთელების არც მცველზე იყო არც მეკარეზე ხო არა თამაშგარეში არის აი ევრო 2022 ესპანელების პირველი გოლი რო გაგახსენო ჩვენთან თუ გახსოვს დარტყმის მომენტში როდრი ხელს უშლის ანუ თვალთახედვის არეში ხდება მამარდაშვილთან ის მორატა ის ხო არის ეს ზემოქმედება აი მაგას ვამბობ რა ის მაგარ მაშინას თქვი მე რომ ის თამაშგარე იყო კი იმიტომ რომ ჩვენ მაშინ თუ გავიხსენეთ მამარდაშვილის რეაქციას მაგ დარტყმულზე ჯერ აკეთებს ესეთ მოძრაობას ანუ ვერ ხედავს ფაქტია რომ უშლის მორატა რა და მერე უხდება მარჯვნივ გადახტომა. ანუ ეხლა რამხელა აგვიანებს ხო, რამხელა პაუზაა რა, ანუ ჯერ ნაბიჯით აქეთ და მერე იქით და ამ სიტუაციაში ხა რთული მისაღებია ესეთი ახსნა დაუშვათ გულშემატკივრისთვის როგორ ეხა ორი ფეხბურთელი თამაშგარეშია და მერე იქ ერთს გოლი გააქვს, მაგრამ ნუ თანამედროვე მსაჯობით თვლიან. მე გეტყვი, გავიგე ხაშად შენ იმას ზაღლს ყავს აფდახებს. მე სხვა რამეს გეტყვი. ეხლა როგორ გონია შენ? ეს რო ყოფილიყო უკუღმა. არ ჩვენ რო გაგვეტანა? ვიცი ხა მაგას ვერ ვიტყვი. ნუ ეს მე გეტყვი რასაც შენ არ იყო და მე გეტყვი რასაც ზამდა. აი მე იმას რა ქვია. დააფიქსირდა თამაშგარე. დააფიქსირდა თამაშგარე. ხო, ალბათ უფრო იყო არის რა. ეს არის ხა ავტორიტეტი მუშაობს. იმას კი არ გეუბნები რომ რაღაც განსაკუთრებული თქვი ხა რა. ეს აუცილებლად გააკეთებდა. კიდევ ვიმეორებ იმ ხალხის მას გავიმეორებ რომ ეს აბსოლუტურად არ ნიშნავს მე არ მიკეთებს გულს ახლა რომ იცი რა ეს გოლი იყო რაღაცა ამან დაგუპა ხო რა ის უნიათობა არ შეგვიძლია რა წესეს აქვს თავაზობენ ჩვენ ეს თქვა იქ ესპანეთის კარში დაიდებოდა ჩაითრებოდა იმის კარში ეგ სხვა თემა მაგაზე კიდევ შემდეგ ეპიზოდზე უფრო განვავრცობ მაგ თემას
რა წესებიც გვაქვს, ანუ ის, რომ ორი ფაზაა ამ შემთხვევაში, პირველი ჩაწოდების დროს ეს ორი ფეხბურთელი იყო, მაგრამ კონკრეტული ზემოქმედება რას ნიშნავს, რომ რომელიმე მათგანი რომ ან კაშიასთან მისულიყო ორთაბრძოლაში და ის კაშია ვეღარ გამოგწეულიყო, ან მეკარეზე რაღაცა ხედვის არიან, რაღაცა აი ესე ჩართული ყოფილიყო ამ კომბინაციაში. ლენორმანი არ არის, ხო, თამაში გარეშე? არა, ის შიგნიდან შემოდის. ანუ სიღრმიდან შემოდის, ეს ორი გადადის იკითხარეს, ერთი განსაკუთრებით და იმაზე გადადის, აკეთებს მერე ბოლო გადაცემის დროსაც არ არის თამაში, ბურთზე უკან არის ფაქტია რა, გოლის უშუალოდ გოლის გადაცემა, საგოლი გადაცემა რო კეთდება, ის უკან ბურთის უკან არის ფაქტია და ის ხაზები რო გააქვს. მე მაინც მგონია რომ აქ იმუშავა ავტორიტეტმა ესპანეთის ნაკრებს. შემდეგი თუმცა ამდენი ხანი გოლი ვერ გაქონდათ და ესა. შემდეგი ეპიზოდი უკვე პენალტი, რომელზეც თვითონ მამარდაშვილი მას გააკეთა კომენტარი და მეც აბსოლუტურად ვეთანხმები ამაში. დანიშნული პენალტი, რომელიც მე აიღო ჩვენმა მამარდამ. აქ კონტაქტი არის, მაგრამ დააკვირდით მარცხენა ფეხს. ანუ ვარდნის დროს გაამეორებენ კარის უკნით და აი აქედანაც დააკვირდით. მარცხენა ფეხს დააკვირდით, ანუ აქედანაც აი დააკვირდით. მარცხენა ფეხი მიაქ მეკარისკენ, ანუ მამარდასკენ რა პირდაპირ აი ძალით. ახლა ხო შეეძლო რომ ანუ გადაები კონტაქტი არის იმ ფეხზე. მეტი კონტაქტი მანდ არ არის. თავისუფლად შეეძლო ის ფეხი გადაებიჯებინა და სირბილი გაეგზელებინა, მაგრამ ესეთ ვარდნების დროს ყოველთვის თავდასხმელი წაქცეულ მეკარეს იყენებს. იგივე მცველსაც რა, რომ გარდა იმისა, რომ შეუძლია გაიქცეს, ანუ ვარს რაზე უნდა გაემახულებინა ყურადღება. მარცხენა ფეხს განზრახ ურტყავს იმას. საჯზე მოქმედებს. წამოედოს, ხო? ნუ კონტაქტი, რაზეც ვიზინავთ, თქვა რომ კონტაქტი არის, ეგ არის ზუსტად აჩვენებს, რომ აი კონტაქტი არის. მე კი შემიძლია რომ ჩვეულებრივად გავიქცე და გადავახტე დაუშვათ ამ მაგრამ არა, აი იმ ფეხს უტოვებ და ის მამარდაშვილი რომ მოცურავს იმ ფეხზე ეხება ბუნებრივია. გინდა ხო, ეს სხვათაშორისო ესპანელმა არბიტრებმაც გააკეთეს კომენტარი ამაზე, ედუარდო გონსალესი არის ყოფილი არბიტრი, რომელმაც თქვა რომ ორი მომენტი რო შეადარა, პირველი უფრო დარღვევა შეიძლება და ყოფილიყო, ხო, კოჭერაშვილი, ვიდრე ესო, იმიტომ რომ აქ აშკარად ჩანს ეს ფეხის ესე ესპანელი მსაჯების ამჯერა და სიმართლე. თუდი ის მოვიყვანე მაგალითი, ხო? საშინელი. როგორც არ არსებობს ქართველი, რა ქვია. შემდეგი ისა ჯარიმა, საიდანაც შემდეგ გაგვდის გოლი. კიდე დაანაშაულა აქ არბიტრმა. დააკვირდით კიტეიშვილის ქმედებას. იყო ჯარი? მე არ მგონია რომ ჯარიმა იყო. კიდევ ერთხელ ცუდი გამეორებები შემოგთავაზეს ძალიან. თქვათ ესეც. და კაშოც ესაუბრება რომ რაღაც ანაზდილობიანად კაპიტანია და უფრო დიდხან შეეძლო საუბარი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ კაპიტანს აქვს ეს უფლებები. ბურთზე თამაშობს რა. არანაირი ჯარიმა, ანუ კიტეიშვილის მხრიდან ჯარიმა რა არის? თუ ბიძგი, არანაირი ბიძგი, ორთაბრძოლაა ჩვეულებრივი, ის უდგავს ტანს. სურათი იქმნება ისეთი, რომ თითქოს უხეშობს. აი თვითონ რაღაც ეფექტია, ხო, რაღაც ისე. ბურთზე თამაშობს ფაქტია. ის ტანით ფარავს ბურთს. მერე რა დაფარო. ტანით რო ბურთს ფარავს, ამიტომ არ უნდა შეგა. ორთაბრძოლაში ვერ შემოვალ, ბურთზე თამაშობს რა, კიტეიშვილი აშკარად ეხა, მაგრამ რა ვიცი, აჰა. ბურთზე არ ეხება მე ეჯახება. კიტეიშვილი როგორ არა, აბა ბურთი საიდან წავიდა, როგორ წავიდა იქ უკან. უყურე. როგორ არ ეხება. ეს ეხება. მე მგონი ჯარიმა იყო. ვინ ეს? პედრი? კიტეიშვილი, ხო ეხა, მაგას ვიზახი, ბურთზე ითამაშა. თვითონაც უხსნის ეხა, რომ ბურთზე ვითამაშო. ამის შემდეგ იყო ხელი, ჩავთოთ ესეც. ახლო რომ მოგვიტანა. ხო, ახლო რომ დაგვიდო. ამ ხელზეც ეხა ხანდებენ, ხანარდებენ, გასაგებია, რომ იდახში, გაშლიში, კედელში ხდება ჩვენ ფეხბურთელს ბურთი. მაგრამ აქ არის არ დადებულიც მინახავს და მიზეზიც უთქვიათ, რომ შემოbrunებით არის, ზურგით არის რა. ანუ კედელში დგომ ფეხბურთელებს არბიტრები აფრთხილებენ, რომ
ანუ ესე არ გააკეთო ხელი, ანუ თავს და თავს შორის სივრცეს ამ ხელით ლევან მეგმითხრა იყო ლევანს მიაჩნია მაგალითად ხო ანუ და აი კი თავიდან და შემოbrunებული მე რაღაცა იქ სხვასაც ხვდება რაღაც გაჭედილია ეს ბურთი ხო ფაქტია რომ ხელში ხდება მაგრამ ერთადერთი მიზეზი რატომაც შეიძლება არ დაედო ალბათ ის არის რომ ბრუნდება უკან შებრუნებულია ზურგით და ანუ ვერ ხედავს ეხა იქ კონკრეტულად ბურთს აი აქ ამაზე გამომიგზავნეს სურათები იმას რომ ნახე იქ მიაწვენ კიდეს, ნუ ბოლოს გოლი გადის უკვე და მერე ვარდება კიდე იშვილი. აქ უკვე სივრცეა დატოვებული, რა ვიცი, კედელში, აი დააგვირდი. ეს უკვე ბურთი კარებშია უკვე და მერე ის იმაშება. რა ვიცი, აი ხო კრაა ხელი. გოლი გასული იყო უკვე და თავიდან რო გაწიოს დაუშვა სანამ და იქამდე არ კრაა რა, იმას. აი გავამეორე, ეს გამეორე რა. კონკრეტულად ესე დაგვივას. რაცა მე მაინც ეგეთ შევიჯერო შემექნა. აი მოდი ნახე აქ. ანუ საერთოდ არ ჩანს. ეს პენალტი კი არა აქ. ახლოს რომ მიიტანა ეგ. ის დაბლა ვინც წევს ის მანამდე იწვა ასე რომ არის აი ეს არის რა. არა მერე ანუ გასაგები ეხა შეკითხვა გულშემატკივრის რაც არის რომ ესე კედელს მიაწვიან რომელიმე ფეხბურთას დარტყმამდე გაწიო და მე იმ სივრცეში დაარტყას რა თქმა უნდა დარღვევა მაგრამ ამ სიტუაციაში ეხა მერეა ბურთი უკვე ბადეშია და მე იმაშება ინერციით ეჯახებიან ერთმანეთს ინერციით შეიძლება არ ეჯახება კრავს მაგრამ ყოველთვის ბურთი გასული უკვე გოლი გასულია კარგი დამარწმუნე ხო, სხვა თამაშებიც ქონდა, გერმანია, ლუქსემბურგი, გადავიდეთ ამაზე. აბა ნახოთ. როიძახი რომ სხვა აქ იყო პენალტი, ჯერ ვერ დაინახა არბიტრმა, უარით დანიშნული, მაგრამ საკამათო აქ პენალტი იმდენად არ არის, ბარათი მიცა წითელი და რამდენად იყო აქ წითელი ბარათი, აი ეს არის კითხვა. სა? აი აქ ხელით ეს თამაში ხო შენ მიყავდა მე მგონი ხო ამათონო არა მე არ მიყავდა ლუკას მე მეორე თამაში აქ მე მგონი მან და არ ვია აი ეს ხელზე არ დავობთ პენალტი არის მაგრამ წითელი ანუ შეკითხვა ანუ ეხა ბოლო იმედის ჯარიმად ამის შეფასება ალბათ უფრო ძალიან მკაცრი ყვითელი რა მკაცრია ხო პენალტი და ყვითელი იმიტომ რომ აი დააკვირდეთ ანუ შეტევა დაარტყა კარებში რა ანუ ეს რო ეხლა ესე აეცალა ბურთი ხელით და საერთოდ მომენტი აღარ გაგრძელებულიყო გასაგებია შეიძლება იფიქრო რომ ბოლო იმედის ჯარიმა ლაშა მაგის იმაზე ხო იყო რომ ეს მაგი დასჯა მოიშალოს რაც საჯარი მოიშალო ხშირ შემთხვევაში პენალტის დროს წითელი აღარ არის ხშირ შემთხვევაში იმიტომ მაგრამ მაინც დარჩა არ უნდა მიეცა პენალტის დანიშნა ყვითელი კიდე შეიძლება იმიტომ თუ წითელს არ აძლევ რაღაცა ამასთანავ ეხლა ვერ ვიხსენებ რომელი პენალტია რა ხელით განზრახდა ნუ პირდაპირ წითელი ხო ნუ ეს ძალიან ყველას გაუკვირდა რა ისე პენალტი არის ძალიან გადამეტებული იყო პენალტი არის და ეყოფა თან მით უმეტეს გაგრძელდა თამაში ხა დარჩა იმ ფეხბურთელს ბურთი და გარებში დაარტყა მეორე თამაში ხო რაღაცას აი არა ვერ გავიხსენე უბრალოდ ის თამაში აი დაახლოებით ესეთი სიტუაცია იყო გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი თამაში თანაბარი გუნდები თამაშობდნენ რა და იქ მოხდა რა ასეთი რაღაც დიდი ამბები იყო აი სადღაც ბოლო ერთი თვის განმავლობაში უბრალოდ ვერ გავიხსენე ბოდიში ხო პენალტის დროს ანუ ესე ზოგადად რო ვიხილოთ პენალტის დროს იყო ძალიან მკაცრი წესები, როცა ერთი-ერთზე გადიოდა, ან მეკარე გამოდიოდა, ან დამცველი მისდევდა დაუშვათ ეს ბურთი ან თავდასხმელს, პენალტის და წითელის, ხო? ანუ თუ იყო პენალტი, იყო მე ხა რატო თქვი მეკარეებს გაუსვი ხაზი. მეკარეებმა აი მამარდას ეპიზოდი როა პენალტის ეხლა რა. პირდაპირ ყოფილიყო, მამარდა შეიძლება გაეძებებინა, ცოტა ბურთი გვერდზე რო არ ყოფილი, ძველი წესებით, ხო? და ესეთ ეპიზოდებში ეხლა მეკარეებმა თქვეს, ვიცი რა, მაშინ სიმულაციაზე წითელი იყოსო. ანუ იქ გამოკითხებით არდება მაღალ დონეზეც და სწორი აზრი. ანუ მე რისკავ ფეხბურთელი ბურთით რომ მოდის ჩემთან. მე რო გამოვდივო, მაშინ ახლა რა ვქნა გავატანინო, ანუ რაღაცა ხო უნდა ვქნა, გამოვდივარ ბურთზე და ხშირ შემთხვევაში
აი ესე ფეხს მომარტყავენ და რაღაცა და მე თუ დავარღვიე მაძევებ და პენალს ნიშნავს და თავდასხმელი რას კარგავს? აჰა, ყვითელი მიცე რა. ანუ ეს გავათანობროთ. მე ვფიქრეს ეხა თავდასხმელებიც გავაძეოთ არ მოეწონათ ეს. ხო, სიმულაციაზე პირდაპირ წითელი და. მოდი ცოტა შევამსუბუქოთ და დავტოვოთ ის რომ პენალტი ისედაც დიდი სასჯელია და თუ იქნება ბურთზე თამაშის მცდელობა და ხშირ შემთხვევაში მეკარე ბურთზე თამაშობს მცდელობა აქ რომ ბურთზე გამოდის მიუმატოთ ცოტა მცველიც რომ რომელიც ეხა მცველმა რა დააშავა რომ შეიძლება მოусდევ ბურთიან თავდასხმელს გადის ერთ-ერთი და ვარდნაში დაუშვათ ბურთზე თამაშის მცდელობა მქონდეს და კაი შემეშალა დადეს პენალტი და მომეყვითელი მაგრამ აღარ გამაძევო რა აი ესე შევთანხმდნენ და კი ბატონო გავაკეთო აი ეს მხოლოდ თორე თუ არის გადამეტებული უხერშობა ეხა საჯარიმოში პენალტიც იქნება და წითელიც თუ არის დაუშვათ ბურთზე თამაშის მცდელობა რა არ არის რა შემთხვევაში ხო გასწრებული მაგ და მაისურზე უკნიდან მომდევს ის ჩაკვედაძეს რო იჭერდნენ რა ეს რა ქვია კვარაცხელიაზეც ხშირად მინახია საწმლოსნო თხილამურებში რო კატერზე რო ჩამოვიდა რომ მიატრევ და ანუ ესეთი დარღვევა თუ იქნება ისევ გააძევებენ ანუ ზურგიდან უხეშობა ბურთზე თამაშის მცდელობის გარეშე პენალტიც იქნება და წითელიც უნდა იყოს ბურთზე თამაშის მცდელობა ცველისგან და მეკარისგან ნორვეგია ისრაელი აქ ორი პენალტი რო ვერ გაუტანა ეს ხო ნახოთ ნახოთ ჰალანდს აუღო ორი პენალტი აბა ერთ წუთში ბატონო ხო აქაც ნორვეგიამ რა იპოვა ეს რა არის ახალი ხო ნორვეგია რა იპოვა ამ ნორვეგიამ ახალი თამაში თქო აბა ხო რაც პრობლემა დაცვის პრობლემა ქონდა და გამოასწორეს და ხორჩა წინ ორი ისეთი ყავს რა უნდა უკეთეს ხო ეს პენალტი სიტუაციას და არავინ არაფერს არ ითხოვს არანაირი პრობლემა არ არის აი ეგ ბურთსაც მიარტყა ცოტა ფეხსაც შეეხო ნუ ვარი ჩაერთო და დაადებინეს პენალტი რომელიც რა ვიცი ძალიან საეჭვოა რა პენალტი არ არის ხო მაგას ვამბობ რა პენალტი არავისთვის მე მგონი რა სხვა თანახა მარცინიაკია რა ამ ხელამსაჯია ძალიან დიდი პაუზის შემდეგ დადო ძალიან დიდი პაუზის შემდეგ არ ვიცი ვინ დაეხმარა ხა ვარი თუ ის ვინ დაეხმარა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ თამაშის შემყურე რაზე მივედი იცი რომ არ შეიძლება მოედნის არბიტრი და ვარის არბიტრი იყვნენ ერთი ქვეყნიდან იმიტომ რომ ვერც ერთი პოლონელი არბიტრი მარცინიაკს ვერ გაუბედავს იმას რომ შენ რაღაცა ტყუილი პენალი დადე ხა მოდი და აქვია ნახე კიდე და გადათქვი რა ან სხვა გაუბედავს მაგრამ იტალიელი მაგალითად ან გერმანელი ან ინგლისელი მაგას გაუბედავს ესეთი პენალტი დადებეხ შეიძლება არის კი რაღაცა მაგრამ ხა ი ბატონო და აუღო ეს პენალის გამეორეს მეკარე წინ გამოვიდა რა მაინც ჰეტტრიკი გაუგო მეორეც აუღო მე არისო და იმიტომაც არ შეერჩათ ხო არა სამი გოლი გაიტანა ხო თუ 4 და ერთი ავტოგოლი და იმ ავტოგოლს განახებთ ეხა ამ თამაშიდან გვაქვს კიდევ ჰალანდზე ეპიზოდი ისევ მარცინიაკი მსაჯობს ამას დააკვირდით არში შეაგვიდეს კაცი ბურთიან კაციანა იცი რომელ მომენტს გავდა ისა იასონი როა რა პირველ მერცხალში ისევ გადაფელავს არა ეს ეხა ზარღვევა არის რა ეს ეხა რა ვიცი ზურგში ბიძგია თან დააკვირდი გამეორებით ხელის მოძრაობა ნახეთ ჰალანდის აუ აბა რა არის ანუ რატო ვამბობ ჩვენ გახსოვს სამხრეთ ამერიკაში რო თქვი ერთ ეპიზოდში რომ პენალტი რატო არ იყო ეს მოძრაობა არ იყო რა ეს ხელის მოძრაობა არის პირველი ნიშანი ბიძგის ხო ის ხარი რაღაცა ფიზიკური ორთაბრძოლა სხვა არის კიდე და ამას დაკარგული აქვს ბურთი აბსოლუტურად ეს ძიმედ დაშავდა ეს ბიჭი გაიყვანეს ხო იმას ძელში შეეჯახა ნეკნები და სისხლი ნახეს ხვირი და ავიცი ხა ტრაქტორმა რო გადაუაროს ოჩახ მარცინიაკი მაგრად
ხო არც იყო საჭირო ეხა არაფერი თამა გადაუარეს რა ისე რა არის მან კიდე ის მომენტია ამ ყველა ისრაელის ორივე თამაშზე იყო პროტესტები ჩამოვიდა ფეხბურთის ფედერაციამ გამოაცხადა სხვათა შორის რომ მთელი შემოსავალი გადაეცემა ღაზას აი ვისაც უნდა გადასცენ მაგრამ ნუ რთული სიტუაცია იყო თავიდან ძალიან გატუზოს კომენტარები შეხვდა კიდე ძალიან ისეთი რა ქვია პრო-პალესტინური ასე ვთქვათ იცი მაგ ზოგი მართალი არ არის რა შეიძლება ხო მაგრამ სურათს დადებენ და მიაწერენ ხოლმე მე რაღაცას მიაწერენ ხო მაგრამ არ კორექტულია ხა კი ბატონო ხო და ეს კარგი მაშინ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ ჩვენს სტუმრებს და უფრო იმედიანი მომავლის უფრო კარგ ხასიათზე შევხვდეთ ხო შეხვედრები დავგეგმოთ იმიტომ რომ დღეს შეიძლება არ გამოგივიდა დიდად ესეთი რა ქვია ოპტიმისტური გადაცემა მაგრამ ნუ ხა კარგად ითამაშეთ და ბოლო ორი თამაში მაინც გამოვიდეს რა შედარებით ნორმალური მე მაინც ვფიქრობ რომ ხა ყოველ შემთხვევაში პოზიტივზე რაზე შეიძლება ვიფიქროთ ხო ანუ ფსიქოლოგიური წნეხი მოხსნილია ხო ის თავარი ამოცანა რაც იყო დასახული უკვე წარუმატებლად დასრულდა, ანუ mission impossible აღმოჩნდა. შესაბამისად, იცი რა, ახლა დარჩა ის, რომ აი მაისურისთვის და რაღაცისთვის მე ის გოლი მიტოვებს იმედს. აი ეს კოჩორაშვილის და ის კომბინაცია. საოცარი გოლი. რომ ამ გუნდს შეუძლია. არა, ამ გუნდს შეუძლია და ეს მინდა ვნახო მთელი 90 წუთი და არა 1 წუთი. აი ამ გუნდს შეუძლია, უბრალოდ არის ხოლმე აი წეგან უბრალოდ გამომრჩა, ვერ ვთქვი რომ ყავს, რა თქმა უნდა, სოფლიო დონის მეკარე, სოფლიო დონის გარემარბი და უკვე თითქმის მიახლოვებული ასეთი ცენტრფორვარდიც რა მიქა უტაძეც მაგრამ უბრალოდ აი ხშირად ხდება რომ აი მაგალითად თურქებს არ ყავთ კვარაცხელიასნაირი ფეხბურთელი ხო ხშირად ისმის ჩეხებს არ ყავთ იმას არ ყავს მაგრამ იმათ არ აქვს აი ესეთი პრობლემა რა მარჯვენა მცველი დაიმტრა და უიდე და რა გვეშველება და ისტერიკები და არავინ რო არ არის შემცვლელი რა იქ ყველა შეუძლია თითო პოზიციაზე 1-5-6 კაცი მოდის და 90 წუთის თამაში ყველა შეუძლია რა ჩვენთან ხშირად პრობლემაა ხოლმე რა და მე მგონი ამაში ვიჭედებით მაგრად თურქებს ყავთ ჩემი აზრით და პოსტში ჩვენ ახლა გვაქვს ძალიან სერიოზული რაღაცები ახალგაზრდულ ნაკრებს აქვს ორი სერიოზული მატჩი ჩასატარებელი იმიტომ რომ ბერძნებს 9 ქულა აქვს და გერმანია ყოველთვის ყველგან და ყველა დონეზე ანუ საინტერესო მატჩები კიდევ გვაქვს მოდის ახლა ჩემპიონთა ლიგა ასე რომ ამ სტუდიაში სალაპარაკო არ გამოგველებათ სტუმრებს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ნახვამდის. მადლობთ.